შენ რა უნდა გკითხო? ბაბილინას გამოგვია ბაბი? ხეჭი რო ხარშო და მამა! მოიცა? მოიცა. მოიცა. unfollow გაუ. შენ ნექსის ხო? უფ. კაკოზე 2 წლის პატარა ვარ მე. უფ და მე პატარა ვარ მე მოვაყოლე. ფაბრიკაში ვარ და ეს ნაკლებად რამე პიდარასტულები არა აქვს. სერცხელი არ არის, უბრალოდ ცოტა კრინჯი იუმორია. ახლა როგორ იუმორი არის. ხა გოგო ეხა ზიმან მივდივარ მაკიატო და მაიმე. აი ეს გააკეთე. და მომიკლა შვილი. აი კიდე ახალი პოდკასტი უკვე მინიმუმ. Yo, welcome to Sahrashunov. აი ეს უნდა გავიკეთები რა. მე ვარ ადამიანი რომელმაც დაშალა ტეტრისი, დავშალე სახრაშუნოს ლაივი და ახლა გადავედით უკვე. ახალ ფორმატზე. დიახ. ჩემრალი არ იყო, ოღონ მარტო. სხვა შეიძლება არ იახლობლოს შეთან და კაკოსთან, თორემ თქვენი 5 წლიანი წყვილი დაიშლება. კი ბატონო. იყო მცდელობა, მაგრამ არა, თქვენთან დაახლოების. თორე თქვენი დაშლის არა, ღმერთმა კიდე მილიარდი წელი გამყოფა. მაგრამ კაკოს როგორც აქვს უნარი რომ ნიჭიერი ხალხი გამოავლინოს და ბენი არ აიყვანა თავისთან სამსახურში. ეხლა უყურე რა ხდება, როგორი ამბავი არის რა. ძალიან გვინდა და ბაბი მოგვიწვიოს სტუმრად. ბაბი არავისთან არ ყოფილა ესე პოდკასტში. ხო არა. ხო? რატო? ნახე უკვე ინტრიგანობს. ხედა უკვე ინტრიგანოს დაიწყო უკვე პირველივე წამებზე დაიწყო ინტრიგანო. რატომ? აი რას ქვია რატომ? იმიტომ რომ აქეთ არაზოს არ ვარ. აი, შენ რა არის მოსმენის კულტურა გაქვს? არ გაქვს. ადამიანმა თქვა, რომ იცი რა არის? აი, ინტრიგნული კითხვა არ არსებობს რა. შენ თუ გათრიგერებს, მაგ შემთხვევაში მხოლოდ მიიღებ შეურაცხყოფას. დასაგებია, ეს ორი ერთად მიკრავენ იმას. ის ვიღაც ქალი რო არის, ხო იცი? როცა რაღაც გაერორებს, ესე იგი რაღაც არის ეგ ვიდეო. შენ ქართული მიმები არის, ხო? ხო, არა. მოდი მე შენ გეტყვი. ეხლა გეტყვი რა არის რა. მე ძალიან ის მაქვს რა ქვია კომპლექსი, რომ აი მინდა რომ ყველაფერი ვიცოდე. მაგრამ არ ვიცი. და აი ძალიან ის ქალი რო არის, წყვილი რო არის პოპულარული TikTok-ზე. სახელი არ მახსოვს. გემეუჯა. ხო, აი ეგ. გავიგე 2 კვირის წინ. და რატო? ანუ სულ უცხოეთში რა ვარ. იქაურ Wi-Fi-ზე ხო ვჯდები. ხო. და ჩემი ფიდი სადაც ხო ძირითადად ინგლისური არის და იქაურ Wi-Fi-ზე კიდევ ვაფშე სხვანაირი კონტენტს მიგდებს რა და ესე შორდები ხოლმე ქართულ ფარიოს და მე მიმები არ ვიცი ხო. ჩემი ეს არაფერი დიდი არ დაგიკარგავს. მაინც ანუ ჩემი ის ობიექტური აზრი არის. იმას პრობლემები დაკარგეს. ხო და მე ვცდილობ ხოლმე რომ აბა რა ხდება რომ არ ვიყო ჩამორჩენილი და იუმორზე მეც გამეცინოს. შეიძლება იმათმა უფრო მეტი დაკარგეს, იმიტომ რომ შეიძლება შეგწოდებოდო და ფული ჩაგერიცხო. ამიტომ მაგათ აქვს ისა პირად ნომერი უწერიოთ? რას ლაპარაკი? შენ არიცი ეგენ რა შალიჩობენ? კაი. რა ბინა იყიდოს და რაღაცები. რა? არ ვიცი. არა. მაგათ ბინა და ის ჩახლართული ამბავი. თხოილია ხო. ბაბი, შენ აქ მოხვედი გადაცემაში, რომლის სახელიც არიცი. კი, იმიტომ რომ პირველი რაღაცა ახალი ფორმატია. შენი არის რა უნდა ერქვას გადაცემას. აი მე და ვახოს რომ აი ფიზიკურად დაგვაყენო რა უნდა ერქვას, ანუ ეს არის ერთ-ერთი მინიშნება. ფიზიკურად? ხო, ფიზიკურად დაგვაყენო აი რა წარმოგიდგენია. დიდი და პატარა. შესაბამისობაში არის ძალიან თან არხის სახე. კაი, მე მინდა რომ ChatGPT-ს ვკითხეთო და ჩამომიტყავ და შევარჩიოთ. ChatGPT-ს ვკითხეთ მეგობრებო რა დაგვექმნა გადაცემისთვის რა. და ChatGPT-ს აზრით სახალისო და ორიგინალური ვარიანტები. ChatGPT-ს ეს სახალისო და ორიგინალური გონია. 2 მიკროფონი, ბრახ და ბრუხ. ლაპარაკობ შენ? No. ეხლა რომელიმეს, ეხლა მოდი ყველა ჩამოთვალე, ისიც ჩამოთვალე რაც და არ ქვით და იმაზე თუ ვიტყვი არ ვარ გაო. დავიწყოთ 0-დან. შუაში 1 ჭიქა. 2 თუ უკეთესია. არა. რაღაც რავი. არა. ჭორაობა ბიჭურად. მეტი ხმაური. კაცნახევარი. საუბარი უშუქოდ. ეხლა მინიშნების მიხედვით კაცნახევარი შეიძლება იყოს. შეიძლება. ახლა ბენი და ვახო შოუ. არა. ვახო კასტი. არა. ბენი ვახოზე და პირიქით. და რა ვიცი, პატარა ქაოსი და რავი, ჩვენ ორი და მთელი ქვეყანა. ჩვენ ორი და კაცნახევარი ქვია იმედია. კაცნახევარი ქვია. კი ბატონო, ბრავო. ვინაიდან? ადეკვატური, ხო. მე ახლა დავამუღამე რომ დიდი და პატარა რატო?
body shaming-ია? არა, შენ თქვი რომ ფიზიკურად რომ დაგვაყენო. კიდე გაიც არ თქვი, თავგასიებული და უბრალოდ გასიებული ან რაღაცა. გასა გაიხარ. კარგი. გაიხარ. ბაბი, რამე ფობია გაქვს? კი, რა თქმა უნდა, ხო იცი. რისი? არ იცი? ძაღლების. ხო. ძაღლებს მეტრო ხელში აყვაնել აყავდი ხოლმე გაკოს. კი. მეს აუ. არა, მარტო ან ბავშვობიდან მეშინია. გაკომს ხელზე აყვაնել გატარს. კიდე რამის ფობია გაქვს? შენ. ჩემ. ანუ, ზოგადად, აი ძაღლების გამო ცხოველების შიში მაქვს რა, მაგრამ ფობია მაქვს იმენა ძაღლების, აი ყუა მეკეტება. ეხაც იცი რატო ვერ მომედი მარტო? იმიტომ რომ ძაღლებს ძაღლები არიან ძალიან ბევრი და ეხა აი აქ რო ვზივარ იმაზე ვფიქრობ რომ გავალ როგორ გავიდე, უნდა გთხოვოთ რომ გამაცილოთ, იმიტომ რომ ვერ მოძრაობ. აი ეს იმას გაგასწრებთ თქვენ ორს. შენც გეშინია? მე აქ ძაღლები ამეკიდნენ კი არა შემომივარდნენ შიგნით კინაღავ ერთ როგორ რაღაცა იყო, იცი ვასა იყო აქ სტუმრად. და სანამ მანქანა შაჟდა მაშინ გახსოვს რაღაცა საჭმელი ქონა თუ რაღაც არ მახსოვს რაღაცა იყო და მოკლედ ამათმა დაუყარეს. და ესენი წავიდნენ. ვახო და ვასა და მე ვარ აქა და ეს რა ქვია ანუ ეს რაღაცა ანუ სხვაგან ისხდნენ რა ეს ძაღლები და ეს მიუტანე და დაუყარე და აჰა ცუგებო ჭამეთ მეთქი. იყო ქარი და ფოთოლი მოხდა ერთ ძაღლს სახეზე. აუ ამას ეგონა რომ მე მოვარტყი. და ხო დაიწყო ყეფა და ყველა რომ მოვიდა ეს. ჩემი აზრით ძაღლები აურას გრძნობენ და მაგიტო მოხდა იქ ყველა. ჩემი აზრით რო კატის სუნს გრძნობენ ჩემზე. აუს. კატა მყავს. ჩემი აზრით. ცხოველები ვაფშე არ ყავს ხო? კი, დედაჩემს და მამაჩემს ყავთ და მე არა. რა ყავთ? ძაღლი. აუ და ვერ მიდიხარ სახლში. ეგ არის ერთადერთი ძაღლი, ანუ ეგ ძაღლი მოიყვანეს, რომ იყო რაღაცა 3 თვის რა. ამე ხო ის შენი ძაღლი ახლა გამახსენდა. ნამყოფი ვარ და ანუ შენ. პირველი 2 წელი ოფიციალურად სადაც ეგ ძაღლი იყო იმ ოთახში მე ვერ შევდიოდი რა და მე აი რაღაცა ძალიან ნელ-ნელა შევეგუე იმას, რომ ანუ ვერ ვეფერები და ვერაფერი, უბრალოდ აი რომ მოძრაობს, შემიძლია რომ უბრალოდ ესე გავჩერდე და ვიჯდე რა. და ხელის ბაკუნის ხმარო გასვით. აუ აი თან კაფელი ხომ და კაფე. აი ძალიან წარმოიშნე. ჩემს რა დამკითხა? რატო გითხე? ჩემს ერთ-ერთ მაკაც იმდენად იდიოტია რომ ხარიცო თქვენ რა კარია ჩააფრინა თავში მეგობრებო და თუ მაგა დაიპარსა. კალია ჩააფრინა თავში. არა მოაფრინდა? გადაიპარსა თვები. ანუ არა მოვიდა უკან? კი, ამოვიდა. და მაინც გადაიპარსა. ხო. შესაძლებელია დაგეთანხმო, ძმაკაც მოგითხო აქედან. მე შეიძლება ეგრე გამეკეთებ. ეს ამის შენ ხო? და კი, ეგ არის. ამანქნა ეგ. შენ ანუ თან ნახე. ვიტო ანუ ამან არ იცოდა რომ მე ეს ამბავი ვიცოდი რა. აუ რა სირცხვილი. იფიქრა რა სხვა. ემრო შენ ბიჭო რა ჩათლახი ხარ ბიჭო შენ ხარ ანუ ძალიან არ გუცხერდა. არ ხო. აი ახლა ხო აი ყეთელი გადაცემა უნდა გაგინო. მე ხო თქვი რომ დღეს არ უნდა შევარწო, არ უნდა მოგაგინო. მე მედიატორის როლში მომიწვიეს პირველ გადაცემაში. არა, მე უბრალოდ შენ იმიტომ მოგიწევ ძალიან საინტერესო და მე ხარ ძალიან საინტერესო კონტენტი გაქვს რა. იმიტომ რომ შენ გაგძარცვას ბრაზილიაში. იმიტომ რომ ხო. იმიტომ რომ მიხვედი, აი იცი როგორ ადგილზე მიხვედი, აი დიახ მეგობრებო, ჩვენი ხალხი ყოფილიყო ყველაზე კრიმინალურ უბანში მთელ სოფლიოში და ოქროები ეკეთა ხელზე და ეს ეხება. არა, ეგრე არ იყო. ჩემ ვიდეოს თუ უყურე, გეცოდინებოდა როგორც იყო. შენ ვიდეოს უყურე, შენ ძმასთან იყავი, ხო? და ბიჭო, რა შუაშია? ხო იცოდი ძალიან კრიმინალური უბანი იყო. არა, ანუ ეგ იყო ლაპა. ლაპა არის, აი ცენტრი, აი Snoop Dogg-ის კლიპში რო არის კიბეები, იცი? კი. ლამაზი. ეგ ძალიან ცნობილი კიბეებია. მაგის მიმდებარედ ვიყავი. მაგებია ხო ძალიან დიდი ხანი იყავ რიგში რო ფოტო გადაგიყავ შენ. მაგას სამ ვიდეოში. კი, ორჯერ მივედი, ერთხელ ძალიან დიდი რიგი იყო და წამოვედი და მეორეჯერ ადრე მივედი სპეციალურად რომ კონტენტი. ვაუ, კონტენტი რა ფუწები რო გადაგიღო, მაგიტომ მიხვედი ახლა და ესა, იცი როგორ კითხო, მაგ აი ბრაზილიელებზე სტერეოტიპია თუ მართალი მაინტერესებს რა. მართლა დიდი ტრაკი აქვთ? ძალიან და ძალიან ლამაზი და ყველა ისეთი სიმპათიური და ლამაზია, რომ აი შეიძლება შოქში ჩავა. ადი ვახოჩი. ჩენი. გოგოზე კიდე ხო იცი? მაგრამ გოგოზე. კოლუმბიელები უკეთესები არიან. ჩემი გემოვნები. ეგ უთხარი ვახოს. კოლუმბიაზე ჰაუს პარტი არ მოგიწვიათ, ჩემო მეგობრა მოაწყო და დააძინეს და თქვენ ხო მოგიწვიათ? კომენტარით. მივიწერე თან მივიწერე ხო იცი? ბიჭო, ანუ წეგან შოქში ვიყავ. ბაბი მე რატო გამომხელ? ბაბი შენ ცოდი რომ ჩემზე იყო საუბარი? არა, მაგრამ მივხვდი ეს ისე გიყურებდა. როდის მოვასწარი მაგის თქმა?
ბიჭო ეი, თავი მეც როგორ არ გადაიყვარს მახსოვდა, კალიზა ეგ მეც არ მარცხენია მახსოვდა. ბიჭო ბიჭო, ხელკაცი ხარ კაროჩე ძალიან გრძელი თმა მქონდა რა. ჰმ. გრძელი თმა მქონდა და სადღაც ეს აი როდის მოხდა? 15 წელს ვიყავ მეგონი. აა. და ძალიან გრძელი თმები მქონდა ადრე და ესე აი აქ სადღაც ამ მიმდებარე ტერიტორიაში რაღაც ჩამახტა და ეს გაფართხალებები ვიგრძენი და მე ესენი დამცემდნენ კიდე თმაშეაო და აუ როგორ მახსოვს ვიდეოს რომ მიღებდნენ და არა მოყავდათ თუ უკვე ამოსული იყოთ რაღაცა და კაროჩე მე ისე დავიზმენდი რომ მეთქი რამე რაღაც კვერცხი ხო არ ჩამიტოვა რაღაცა მეთქი რავი რაღაცა სისულელე არის რა ბიოლოგია რო იცის ადამიანმა ხო ანუ ბიოლოგია რო იცის ერთი და მე მეორე რომ ანუ მესაზღრება წერები ძალიან მესაზღრება რა და გადავიხოტრე თმები რა არის ახლა სასაცილო მაშინ? არაფერი როგორ დასრული მამაკაცია თავსი პასოს იმის გამო რომ კალია ჩააფრინდა რა კიდე ხო შენაცახში დავით აღმაშენებელს 4000 თურქელში ყავდა როცა ყვებით ისტორიას არ გადამიხოტრავს მან უბრალოდ შევიჭერი ჯიგარო აუ არა შოვა ხუმრობას ეგრე უხდებოდა ისა რაღაცაზე ლაპარაკობდი და დამავიწყე ბრაზილიაზე ტრაკებზე და კოლუმბიაში შენი მეგობარი როგორ დააძირე საუს პარტიას გაგას მე კარგი ბიჭი არის თმაზე ძალიან მაგარი კითხვა მაქვს შენ ძმას შეგიძლია დაურეკო და კითხო რა უჯდება თმის მოვლა ჩემს ძმას აუ ცოტი აუ ამის ძმას თმა აქვს ჩემი აი ანუ ჩემი ძმის ანუ ყოველ დღე არ გავა რომ არ ვუთხრა როგორ მშურს მისი იმიტომ რომ ჩემი ოცნება არის რომ მქონდეს ხვეული თმა და ჩვენს ოჯახში ერთადერთია რომელსაც ხვეული თმა აქვს ისე როგორი ნაგლი ძმა ყავს ის სპეციალურად ესეთ რაღაცას აკეთებს ვიდეოებში და ფოტოებში რა რომ აი ყველა მელოდ კაცს რო შეაზიზღოს თავი ეგეთ გეხოცებ შეგიძლია დაურეკო და კითხო რა უჯდება თვლა მე გეტყვი და ახლა რა უჯდება ეხლა გეტყვი შამპუნი სადღაც რომელსაც იყენებს 1 ლიტრიანი პროფესიონალური ხაზის ველას შამპუნი უჯდება დაახლოებით 80 ლარი იყენებს კონდიციონერს კიდევ იყენებს თმის მუს რომელიც სადღაც ესე 50 ლარი ღირს და სადღაც ერთი თვე ყოფნის რა ეხლა მიუმატე და რაც გამოდის ერთ თვეში უთავდება შამპუნი აუ არ ვიცი ხანამდე ხანში უთავდება მაგრამ ნუ ოჩახ მაგას კარგად ხშირად ბანავს ტიპი მოზე და თმასაც ხშირად იყენებ ანუ 200 ლარი კი არა ხო მადლობა არა ხა შამპუნი ერთ თვეში არ დამთავრდება ხო 200 ლარი უჯდება ერთ თვე დაახლოებით თმის მოვლა მარტო ანუ გაიმაყუთა ოჯახია კაროჩე რა 200 ლარი ბევრი გონია? იჰა 200 ლარი ბევრი გონია? აი თუ თმასული. წეგან 300 ლარი მასეს ხეო თხოვე, შეგახსენე. იმიტომ რომ ანუ ერთ სუთი გადაზე მე შეწერამდე მეორე რომ 300 ლარი მასეს ხეო და ეხლა მეუბნება. აუ ეს რა ჭორიკანა. ერთი კითხვა მაქვს. წინაზე რა თქვა, იცი? ჭორიკანა ხარ მეთქი რა, წინაზე ვთხარი. ჭორიკანა არასოდეს არ ვარ თუ სიმართლეს ვამბობ. ხო. შენი აზრით როცა რაღაცას ვეუბნები ამას რაც არ არის, თუნდაც აი აქ სათქმელი რაღაც. ჭორაობა ითვლება თუ არა? თუნდაც სიმართლე იყოს და მე ამას დავთვლი. რა. მე აზრით ჭორაობა არის, კი, არის. კი, არის. ყველაფერი არ უნდა თქვა რა. ხო. ანუ რაღაცა private, ანუ ის ხო უნდა დაიცვა პრივატულობა რა. მე შემიძლია შენზე იმდენი სიმართლე თქვა, მაგრამ ჭორიკანას დამიძახებ. ძალიან ბევრი სიმართლე თქვა შემიძლია, შენზე თუნდაც ახლა. ხო, მეგობრები ხართ კამერის მიღმაც და ხა მეგობარი. პერი ვარ ამის. ხო, მაშინ აბა არ ჭორო. დააწადე ლაპარაკი, ხავს. ხო და არა, ანუ იმისი კითხო მეგობრებთ და რაღაცები რაც ამაზე იცი ყველაფერი აქ თუ ილაპარაკე. ხო, არა, მე პოლიცია დაიჭერს და რა ვიცი ხო. ხარ შეყვარებული ვინ დაიჭერს? შეყვარებული გაშორდება და რა ვიცი, კაროჩე. ეს საკითხავია მანიაკი რო ხოვენ და. მე ვიცი შენ იქ რატომაც იყავი იმ მაღაზიაში. ვის ხვდებოდი? მე ვიცი შენ რატომაც იყავი. რომ მაღაზიაში. აი, ეცე ხორობა რო არის, კამერეთო და ხო, ისა, მე ხარ გეტყვი, ანუ ფრაზას და უნდა გამოიცნო არის თუ არა ქართული მიმებიდან რა, ვიდეოებიდან გაწყობს? პირველს ესეც გეტყვი. მე მევასება ტიტველი ქალი რომ მაჯდია ზევიდან. ოკეი. დიდი პატივია ჩემზა. ეს მეორეა? თუ იგივე? მთლიანად. ოკეი, კაი. მე მევასება ტიტველი ქალი რომ მაჯდია ზევიდან. დიდი პატივია ჩემზა. ოკეი. მართალია თუ ჩემი მოგონილი? მე მგონა სამი უნდა გეთქვა და ამომრჩა. მგონია რომ მართალია. მგონია რომ მართალია. კაი. ძალიან ქართულად ჭერს. კაი, კი ბატონო. დავინახი გველი იდგა და ნოკიას ტელეფონი ურეკავდა. აი, მგონია შეიძლება არსებობს, არა, არ არსებობს. არსებობს. ოკეი. ანუ, ეგეთი ისა. AI ვიდეოად? არა, საძველია, კუმიში რეიკი რო იყო და რაღაცები მაგ პერიოდის ვიდეო არის. კუმიშა რეიკი, იცი? კი. აი მაგ პერიოდის არის ეგ. აი ერთი მაქვს.
ამოიყვანენ დედაჩემი და თავში ხონდა მაცივარი მორტყმული. კი, ეგ ვიცი, ჩემი ძმა ამბობს ხოლმე სულ. ერთი ცოდნია. კი ბატონო. ხო, გამოგვენება არ დამჭირდა, მადლობა ქართულ მიმებს. ძალიან იცი რომ საქართველო არის მიმების საბადო რა. კი, ვიცი. ხო. რამე მიმიც ქართული? ჰიტას რამდენიმე მიმების განხილვას მიყურებია. სიპერას ვიდეოს ვუყურე სხვა შორის TikTok-ერებზე ვლაპარაკობდა და მაქედან გავიგე ბევრი რაღაც ძალიან. TikTok-ერებზე. ხო. და ნიკა და ჩემი ძმები არიან მომწოდებლები მიმების ჩემს ცხოვრებაში. ხო, არა, იმიტომ რომ ძალიან სიგიჟეები არის. კაი, ეხლა უყურე როგორი ამბავი არის. მე ის მიმი ვიცი, ის ქალი რო არის, რომ მოკლა ვიღაცა. ეგ ქალი არის ტოპ. ჩვენ არასახელებელი final boss-ია ეგ. აი, გიჟდები, ეგ არის, რაც იმენა იკაიფო. ვენერა ნაბოზა რობოლაშვილი. ხო. მაგარი თქვა რომ გამოვიდა რა მიმებს აკეთებდა ჩემზე ნასკებზე რატო დამიტანეთო ალტერსოქს ხონა მაგის ისინი და ნასკებზე რატო დამიტანეთო და მოვალ რაღაცა რო თქვა მოგაკითხავთ თუ რაღაც გასულს ეგა კი მაგ ეგ ხალი ძალიან სიყო შენ მაგ ქალის ის ნანახე ვიდეო რომ ამოს აი ეგერ მოვკალი მე დავაგდე კი სამი უმკვლელობას რო ხსნის ხო მეთქი შე მაიმუნო სარკე რომ მიუტადა ხო სარკე სულ უთქავს შე მაიმუნო ანუ ეგ ხალი არ გინდეს ეგ ხალი მოუყვანს სტუმრად აი ბიჭო რა მაგარი იქნება ძონ მომკლა ანუ მაგ ქალს უფრო მეტი რუსი ყავს მოყოლი ვიდრე რა ვიცი შენ ჩემი ბიძაშვილი რომელიც ჯარისკაცია ანუ ჩემი ბიძაშვილი 10 წელია ჯარში ის მართლა ანუ ის რომ მოიფიქრა რომ აი ესეთ კრიტიკულ და ექსტრემალურ მომენტში რომ ცხვირთან მიეტანა ეს სარკე ხო ძალიან ტყიანი ხალხია გენიოსია მართლა კი ანუ ეგ რაზე მივიტვით რომ ქართველები ვართ გენიოსები ოღონდ არასწორად ვიყენებთ რა ხო ხო ბაზარია და ძალიან კრიტიკული ეგეთ მომენტში აზროვნება ესეთ ექსტრემალურ მომენტში არა ძალიან მაგარია რა ხო მე მაგას ვერ მოვიფიქრე ყურს დავადებდი ცხვირზე მე გულზე დავადებდი ყურს და ალბათ ეს დამაჩოუქებდა ისა ბაბი მოგზაურა იქ სანამ შენი ანუ კაკოსთან ერთად ამაზონში იმ სიგიჟეებში იყო შენი ძმაც რომელზე უფრო ნერვიულობდი ორივეზე თანაბრად. აუ, ეხლა არ მაშინ არა, არა, ჩემი ძმა და კაკო ავარჩია. არის ძალიან ცუდა დასმული. ანუ რომელის გაშვება უფრო სახიფათო იყო. ხო. ანუ რომელი უფრო ხიფათის ის იყო რა, ანუ იყო შანსი რომ რაღაც მოუვიდოდა. ახლა გეტყვი, სხვა ნერვიულობები მქონდა რა. ჩემი ძმა, ახლა კაკო არის გამოცდილი ეგეთ რაღაცებში, სულ ეგეთ რაღაცებში. ხო, ანუ არაადეკვატური ადამიანია და მიჩვეული ვარ რა მისგან. შენი ძმა არის საბურთალოზე გაზრდილი? ხო. ჩემი ძმა პირველად იყო ეგეთ ადგილებში და შესაბამისად იმაზე ვღალავდი, რომ რადგან გამოცდილება არ აქვს ესეთი რაღაცების, რამდენად აუღებდა ალყოს, მაგრამ თან ის არის, რომ ჩემი ძმა ფიზიკურად ძალიან ისეთია რა. ძლიერი. ხო, ანუ კაკოსანი თანთალა არ არის, ხო. ანუ ფიზიკურ როგორ გამოიყურება არა, მაგრამ ან ზოგადად სპორტული ტიპი არის და ანუ მაგ კუთხით შვიდად ვიყავი და კაკოზე პირიქით რა. ხო, ბაზარი არა. ანუ ისი ანუ კაკოს გაშვება უფრო საფრთხო იყო. ანუ კაკოსი ის არის, რომ აი იმენა მუხრუჭი არა აქვს რა მართლა. აი ყველაფრის გამკეთებელი არის და აი ეგ არის, რომ აი მართლა შეიძლება გველს რაღაცა ესე დაიყენოს, რაღაცები უკეთოს და აი ნახეთ კი. მეთქი ანუ ეგეთ დროს არ ვფიქრობ ხოლმე რა. ანუ ეგეთ რაღაცებზე თუ ვიფიქრე, უნდა გავრეკო. შენ სად იყავი მაგ დროს? ძალიან მშვიდად. მე და ჩემი და ვიყავით პერუში. პერუში? მე რო ვიცი რომ ბილი აილიშის თუ ვიღაცის კონცერტზე იყავით? პერუს მე ვიყავით. სად? ბილი აილიშზე. ხო. ანუ სანამ შენი ძმა და კაკო ანაკონდებზე ჭყობდნენ და ჩვენ პერუში ციცოცხლეზე ზიბრძოდნენ? ზაის ბილი აილიშზე. ზაგრებოდით თქვენ. Oh shit. I'm scared. შენ არ გიყვარს ბილი აილიში? მე რას არ მიყვარს ბილი აილიში, რას ვქე ბილი აილიშს გიჟდები. ბილი აილიში მიყვარს ბავშვობიდან. აი პატარა ბავშვი იყო და კარგად რომ ხედავდა ძმა რო უკეცდა. აი იმ პერიოდიდან ძალიან მევასება უკეთ რომ ძალიან მაგარი მუსიკოსია ბილი აილიში. ანუ ბაბი შეადოგონა რომ მიყვარს პარიზში რო ვიყავ მის კონცერტზე არ ყველაზე რა შესაძლებლობა ძალიან დიდი ფონდიში ბაბი ძალიან ბევრი ვინმე მიყვარს მაგრამ შესავით პარიზში ვერ წავალ აი ახლა მაგალითად ჯენიფერ ლოპესიც უყვარს მაგრამ ხვალ ვერ მიდის აგერ არის სოფხეთში ანუ ვერ მიდის ჯენიფერ ლოპესი არ მე მიყვარს მე ხო მე რა მე ეხლა ნუ დამაჯერებ და შემაცოდებ თავს აი შენი ოცნებო კონცერტი რა არის აი იმის კონცერტზე მიხვალ და აი ცხოვრება დავხვევი ოღონდ ვერ წავალ ვერასდროს ალბათ მოკდა ჯონ ლენონი მოკდა ფრედი მერკური აი ღმერთო ოღონდ ეგ მომასმენი უნა ლაივში აი როგორ მიყვარს ეს კაცი აი თუ მოკდა იმოგასმენებს
თუ მოკლე მოგასმენებს. ხო და აი ანუ ეგ მიხარია რომ რამე მაგის იმედით ნელა ვთქვა რამე რომ კომპანიას ბაბი გაუშვით ფრედი მერკურის ანუ კონცერტზე. ისე მიყვარს აი Bobby around the heaven. Bobby around the heaven. რაღაცა ეგეთი არ არსებობს, აი დავიჯერო VR-ში რო რაღაცა გააკეთო ეგეთი. ჰოლოგრამა თუფაკი გააძრეს. ხო, ანუ ჰოლოგრამა თუფაკი გააძრეს და მაგისის გაკეთება შენი რა? შენ სონხეჭი არ შვე. შენ 64-ში თუ ჯოჯოხეთში ფრედი მერკური. ჩემი აზრით 64-ში ისეთი ხმა აქვს რომ ჯოჯოხეთში რაც არ უნდა შეცდომები დაიშო ცხოვრებაში მაინც 64-ში. მე მგონი ჯოჯოხეთში რო ხარშვა და მამა! აი ეს ჯოჯოხეთში ხდება. ეო! და ეს მაკირო კიდარ. ეს მაკირი რა არის? ეს ვინ არის? ეო! აუ მაგარ ექნება. შენი საოცნებო კონცერტი რომელია? ფრედი მერკური რა თქმა უნდა. კაი, მოდი ახლა პოზერი ნუ იქნები და რამე სხვა. პოზერი ნუ იქნები და ბილი აილიშზე ხო ეგრევე შემოგეტენა ფრედი მერკურის ხო კაი. თუ ხარ ბიჭო ეგრე ხო? მოდი შევეჯიბროთ ვინ უფრო მეტი სიმღერა იცის Queen-ის, გინდა? და გაიჭედები. ვერ გავიჭედები. მოდი, დაიწყე. დაიწყე. ვიმღერო? თუ გინდა იმღერა, თუ გინდა სათაური თქვი. კაი, Killer Queen. აუ ესეთ დროს ყველაფერი მოვიწყება ხოლმე ხა აი, Killer Queen ხო? ხო. აი ხა ყურე, მე ხო შემიძლია რთული ვთქვა, მაგრამ არა. ვიყი ცნობილს. Show must go on. აი, Bohemian Rhapsody. Don't stop me now. Bro, ეგ ჩემი ფავორიტი არის. აი დარდი. აი, მე მუსიკალურად გაგაფორმე. და არაფერი არ მოსწდება ეხლა. No. მოგკლავთ და რომ Just give me a call. Don't stop me now. მიდი მე. ერთი წამით. Cause I'm having a good time, having a good. ამაში. ანუ bro, ყველაფერი არ მაინც ძალიან დაძაბული ვარ ხა. ანუ ეგრე რომ მითხარი, აი, ეხა გეტყვით რა. ესეთ სიტუაციებში ეგრევე ვარდები მდგომარეობაში, როდესაც სკოლაში მასწავლებელი გეუნებოდა, რომ რაღაცა გაგეხსენებინა და ჩემი სხეული და გონება იზაბება და ეგრევე ხდები აი ესეთი გაყინული. მაინც ფსიქოლოგი როა ადამიანი, ხო, როგორ ეცი. ბიჭო, არა, ეგ მართლა ეგრე არის, ყოველთვის ეგრე არის. აი bicycle, ხო იცი მაგას. კი. ის იცი Who Wants to Live Forever. კი. ნუ აი ძალიან ბევრი შეგელო გაგეხსენები, მაგრამ შენ არ ახარ ნამდვილი ფრედი მერკურს და ანუ ყველაზე მთავარი შენ მაინც გამოგცათ. მე ჯერა რომ შენ გაიმეორე მე რაც ვთქვი. ყველაზე მთავარი გამოგცათ. We will rock you. ხო ეგ. არ ბიჭო აღარ ჩამოვიწვლები ძალიან ბევრი ვიცი. ხო და აი მოდი Queen-ის გარდა სხვა მითხარ. გორილაზი. აი გორილაზი რო გეთქვა შეჩემა, უფრო დაგიჯერებდი. Queen-ი არის Queen-ი არის დედაჩემი და მამაჩემი მასმენედანი ბავშვობიდან ისე უყარდათ და დედაჩემის მანქანაში. ნახე რატო იმეორებ ჩემი მამაჩემ ბონჯოვის მას ვიზავდი, მაგრამ არ წავა მე. მე მანქანაშიო, ნახე შულის მანქანა ყავდა. არა, დედაჩემს ქონდა Porsche-ში. Bro, არა. ძელი მუსტანგი. რა მანქანა ყავდა ვიცხარი გიყეცე. არ ვიცი რა მანქანა იყო, მაგრამ ნე ხატა ესე იდგა. ხარი ხوارე ხატა, ხარი. ვაფორგი. მე ქონდა დისკი 4 ცალი ალბომების და ანუ ჩემი ბავშვობის მემორი არის რომ დედაჩემთან ერთად მანქანაში ბოლო ხმაზე ვუსმენდით Queen-ს და აი 4-ვე ალბომის ყველა სიმღერას on repeat და აი ვა, ნახე. გიშდა. მე რო არავინ არ მკითხა შენი საოცრებო მე გიკითხა და მართლა ოკეი. აი მაგიტო არ გეკითხებოდით ვიცით მე რა ქენსელები კორეაში რა შვება ნახე? ტიპებმა ინგლისური ბევრმა არ იცის კორეელებმა და თელი სტადიონი მღერის მაინც. ძალიან დიდ შოუს გავს რა კანიე ვესტი და მაგის გამო მე ვასწავლე. შეიძლება ბევრ რაღაცაში ადამიანურ ფაქტორში არ ვეთანხმებოდი, მაგრამ გაუთიარი ჩემს. ეხა ბაბი უნდა დავაკენსელო ეხა. ბავშვები მოარიდეთ ეკრანს შეიძლება მშობლებო, უნდა თქვა ბაბიზე ერთ საიდუმლო, საიდუმლო არა. საიდუმლო ამაყობს. ჭორი არ არის, ახლა არ მოიტყუება ეს ბიჭი. ჭორი არ არის. ბაბი არის ვეგეტარიანელი. ამას თუ დაადეთ ამას. რა? ეხა სპეციალურად მიკითხე ხო? ანუ რომ მე მეკითხრა რომ არ ვარ და არა, ვეგეტარიანელობას მე ყურე მე ვარ ვეჯი შეიმინგის მომხრე რა. ანუ რა ვეგეტარიანელები რატო უნდა იყვნენ ადამიანები ვერ ხვდები უბრალოდ. კაი, მე გეტყვი რომ ვეგეტარიანელი არ ვარ. ჭამთევზსაც. კი. კი ბატონო, უბრალოდ ხორცი არ გიხორს. ხო. აი რა დაგიშავა ხორცმა. აი საერთოდ არაფერი. ზოგადად მე ვეგეტარიანელების საწინააღმდეგო არაფერი მოგშენია. მე მოქვს. მე არ მოქვს. ანუ მე ზოგადად აი ძალიან კიდე არა, ვისაც როგორ უნდა ისე უნდა იცხოვროს, ვისაც რა უნდა ისჭამოს, ვისაც რა უნდა ის დაიხუროს, ის ჩაიცვას. მაგრამ ჭამის რა ყველაფერს გეთხოვები. ანუ 1-2 წლის წინ
რაღაცა ქათამი ჩაუკეთე და აი რაღაც აი ხო იცი ქათამს რა რაღაცეები რა. ხო. ან KFC-ს ქათამი. და აი არ ვიცი რაღაცა ვჭამე და ანუ იმენა რაღაც წამომაზიდა რა და მივხვდი რომ მეთქი ვარ რატო? მე მეორეჯერ რაღაცაში გავსინჯე კიდევ ჭამე არ მოსიამოვნა. და მე ესე ბოლო 2 წლის განმავლობაში ნელ-ნელა მზიზღდებოდა ხორცი რა. უბრალოდ გემო მზიზღდებოდა. არანაირი სხვა მიზეზი არ მაქვს. აი უბრალოდ გემოზე აღარ მომწონდა. ძალიან ისეთი ისო ზუსტად ჩემი შეყვარებულს ქათმის ხორცს აი შანსია ვერ გაეკარება. შაურმა მწვადი, რასაც ღორის ხორცი აქვს შეიძლება ძალიან ბევრი რაღაცა ჭამოს. მე მაგასაც ვერ ჭამ. თევზი არ უყვარს, ანუ ხორცს ვერ მარტო თევზი ჭამს. ხო და ხორცს ვერ ჭამს, მაგრამ ვეგეტარიანელი არა, ანუ ბევრი ხორცს ვერ ჭამს ახლა რა. ეგ მეც მსმენია ბევრის გამო ვეგეტარიანობა. ანუ ხინკალი მიყვარდა ძალიან და აი ცხოვრებაში ვერ წარმოვიდგენდი როგორ შეიძლებოდა რომ ხინკალი აღარ მეჭამა ოდესმე და ვერ ვჭამ აი წინ მიდევს მინდა რომ ვჭამო და ვერ ვჭამ. ვერ გამოყვები მაგ იდეაში. ანუ ვინმე სახინკლე თუ გაქვს დავგასპონსორეთ, მე დავახო დედას ვუტირებთ ხინკალს და ჩვენი წარმდგენი არის ვახო ფრიქსი ალბათ აქედანვე უკვე მიხვდებოდი ხო რომ პროსტა არ გვიდევს ეს ჩიფსები რა ანუ ფრიქსის არხზეც ვართ რო იცოდეთ დიახ და კიდევ ერთი რაღაც გვინდოდა შენთვის გეთხოვა პაპი ვინაიდან მე წერან გავაჟღერი რომ მე მყავს შეყვარებული მაგრამ ვახოს არ ყავს შეყვარებული და ბაბი ფსიქოლოგია და ბაბი ფსიქოლოგია და ვინაიდან თქვენ ბრძანდებით გოგონა ჩვენ გვაინტერესებს რაღაც ფრაზები, რომლებსაც გოგონები იყენებენ საუბარში და რას ნიშნავს რეალურად. თუ შეგიძლია რომ გაგვიმართოთ. გოგოები? დიახ. მაგალითად. დაიწყე ბატონო ვახტანგ. როგორც გინდა. ხო, აი როგორც გინდა რას ნიშნავს? ოკეი. Oh yeah. როგორც გინდა იმის მიხედვით, როგორი ინტონაციით გეუნება და როგორ ხასიათზეა შეიძლება ნიშნავდეს სხვადასხვა რამეს. მოდი აბა მე კითხავ რაღაც და მიპასუხე რა. ბაბი დღეს აწავიდეთ. როგორც გინდა არ გიპასუხებ ამაზე. სადაც გინდა. ანუ ყურე დღეს რა ვჭამოთ? როგორც გინდაც არ იპასუხებო მაგაზე. ბიჭო, კაი, აბა მაშინ დავუშკითხო სწორად. მოიცა? მოიცა. მე მოიცა, unfollow გაუ. აი. ბაბი გავდივარ და წამოხვალ. გამოყვები? რა ვკი? როგორც გინდა უნდა. აი მე ბაბი მოიცა მე ბაბი მანიუმურღულია დამაფოლოვა და follow-back გავუკეთო? კი. აუ გოგო როგორც გინდა უნდა მიპასუხო რა. არა როგორც გინდა უნდა იყოს ცოტა სხვა სიტუაციაში. ბაბი ალექსანდრა პაეჭაძემ დამპატიჟა სუშიზე და წავყვე? კაი. მაგალითად გიპასუხა როგორც გინდა ხო? ხო, როგორც გინდა პასუხო უნდა მიპასუხო ტონით რა. ოკეი. თუ გიპასუხა როგორც გინდა, თუ თქვენ მანამდე რამეზე ან ნაჩხუბრები არ ხართ, ან რაღაცაზე არ გააბრაზე, ან უბრალოდ გაღიზიანებული და over stimulated არ არის გოგო, თუ გეუბნება როგორც გინდა, ესე იგი გულისხმობს, რომ შენ როგორც გინდა. თუ გაგისტორდება წადი, თუ არა და არა. როგორ გავიგეს? არა. ეს არა როგორც გინდა, ეს კიდე შედარებით ისაა, რა ქვია. აი მოდი მაშინ მე გეტყვეს. რაც გინდა ქენი. რაც მინდა რეალურად უნდა ვქნა თუ რაც შენ გინდა ის უნდა ვქნა. ხო, აი, ჩემი აზრით, რაც გინდა ის გიქნი. ხო. აი, რაც გინდა ის გიქნია უკვე ისეთი ფორმულირება, რომ ესე იგი არ უნდა ქნა ის. იძიკ ჯოკოა რა. არა. მაგრამ სხვა შემთხვევაში მე ეგრე მგონია რა, რომ ეგ რაღაც შეიძლება გაიგო ჩვეულებრივად, რომ მართლა მაგას გულისხმობდეს ადამიანი, მაგრამ თუ თქვენ გაქვთ რაღაც პრეისტორია, რომ აი რაღაცა მოხდა, რის გამოც შენ გრძნობ, რომ შეიძლება მაგ პასუხს გცემდეს, იმიტომ რომ იცი, რომ მაგალითად რაღაცაზე შეიძლება იყოს გაღიზიანებული და არ უნდოდეს, რომ კონკრეტულად გელას წახვიდე ან რაღაც, მაშინ შეიძლება გულისხმობდეს და უნდოდეს, რომ არ წახვიდე, მაგრამ მაინც გეუბნება როგორც გინდა, იმიტომ რომ შენ დაგიტოვოს არჩევანი, რომ შენ თუ მისი გესმის და მხარს უჭერ, შენ არ უნდა გააკეთო ის რაღაც და თუ კითხავს როს სამ უკვე, ესე იგი შენ იცი, რომ არ არის სწორი. ბიჭო, არა, რაც გინდა გიქნიაზე მე ყოველთვის ის გამიკეთებია რეალურად რაც უნდოდა. ანუ სადაც წასვლა რო არის და რაც გინდა გიქნია, არ წავსულ ვარ. მაგრამ მე მეუბნება რომ ნახე, რო წასულიყავი, მაინც არანაირი რეაქცია არ მექნებოდა. მაგრამ არ მინდა რომ გავწესო. ეგ არ მინდა რომ გავწესო, ხტები? მე მგონი უბრალოდ არატოქსიკური შეყვარებული ხარ შენ. ძალიან არატოქსი. და მაგიტო ვერ ხვდები რა. ანუ ბენისაც არ ყავს ტოქსიკური შეყვარებული, ძალიან ისეთი მეგობრული შეყვარებული ყავს რა, იდეაში, მაგრამ მე ვიცნობ წყვილებს, რომ აი როგორც გინდა შეეუბნება და შანსი არა რომ გაიგო როგორც გინდაში რას გულისხმობს გოგო. ანუ ეგეთი გოგო არის? აი ალექსანდრა პაიჭაძემ დამაფოლოვა, follow-back გავუკეთო? როგორც გინდა. ან როგორც გინდეს რომ გეუბნება, დავაფოლოვო? უკან follow-back-ი გავაკეთო? მაგას გულისხმობს?
ხო, აი თუ ადამიანი უკვე ვიღებთ მოცემულობა რომ ტოქსიკურია, დიდი ალბათობით გულისხმობს რომ არ უნდა დააფოლოო. ხო, მაგრამ მე მგონია რომ ეგ არის ტოქსიკური ადამიანის რაღაცა გამოხატულება რა, რომ კომუნიკაციის პრობლემები აქვს რა და ანუ იმის მაგერად რომ გითხრას რატო არ გინდა არ უნდა რომ დააფოლოო, გეუბნება რომ როგორც გინდა და შენ გიტოვებს პასუხისმგებლობას რომ შენ გადაწყვიტო. და მერე თუ შენ დააფოლოვებ, უნდა გეჩხუბოს და ეგ მაკეთკენ მიყავს ალბათ. კაკომ რო დააფოლოოს ალექსანდრე პაიჭაძე. რა შეწყვი? აი საერთოდ არ. არაფერს. რატო? აი რატო უნდა უთხრა რამე? ხო, აი მაგაშია საქმე, ხო? ანუ ის რომ მეუბნება როგორც გინდა. ანუ როგორც გინდა კი არ უნდა მითხრას, უნდა მითხრას კი, რავი, რატო მეკითხები უნდა მითხრას? კი. ხო, აი რატო მეკითხები? ხო, რატო მეკითხები? კიდე ისაა განსხვავება კაის და კარგის შორის. აბა, რაღაცა რო არის, მაგალითად, აუმინდი რა ის მომიტანენ, კარგი. და არის კაი. კაი არის გაბრაზებული. კარგი არის უფრო რაღაც. მე ესეთი გამოცდილება მქონია ჩემ მთელი ცხოვრების განმავლობაში, რომ კაი არის ცუდი, კარგი არის თბილად ნათქვამი. ჩემი ანუ მე 4 ენა ვიცი და ეს ქალებისენა კიდევ არ ვიცი ანუ. ჩემი აზრით კაცებს ცოტა გაკლიათ დაკავშირება ფაქტების რა. აა და აი რომიც მე შენ ალბათონო მე არაფერი არ მაკლია, გაიგე და იმ კაცს თუ ვაკლია მე ნუმაწე რა ერთ ქვაბში ნუ მხარშა მაგალითად. შენ გაკლია ბევრი რაღაც. მე ძმო შოყებული რაღაცა რყოლია, ეგ შენ ინტერესს თორე. არა უშავს მე ვიტარდებ. ბრო, არა უშავს რომ მეუნები. არა უშავს რა, არა უშავს. აი რაღაც, არა უშავს. ქალები ამ ხოლმე ამ ფრაზს ხშირად. კონტექსტიდან ამოღებულია. ბიჭო. არა უყურე. მეგობრებთან ერთად ვიყავი წასული და ვერ გიპასუხე ტელეფონზე რა და არა უშავს გეუბნება. ნახე მე ეგრე ვუყურებ რა რომ მეც ვეტყვი ნიკას რომ არა უშავს, მაგრამ გულისხმობ რომ არა უშავს. მაგრამ არა უშავში რა. გაჩნია როგორი ადამიანი ხარ რა. ბიჭო ხო რა არა უშავს რამე დამაულიაზე რატო უნდა უშავდეს? რომ ვერ მიპასუხე. მე მგონი კაკო ძალიან გაუმართლა. ბაბი. აი მე მაგალითად საჭმელზე რო იკითხე, როგორც უნდა არ იქნებოდა პასუხი, მაგრამ აი საჭმელ რა ვჭამო ხოლმე მაგის გადაწყვეტა მიჭირს რა და ნიკას ვანდობ ხოლმე მაგას და მართლა აი რომ ეკითხება, აი რა ვჭამოთ, აი სულ არ ვიცი სვეუნები. აუ არა და შენ რა ჭამო ძალიან მარტო გადაწყვეტა ხორცი რო გამოკლებული აქვს. უკვე ძალიან ბევრი რაღაცა არის არჩევანი რა. აი მე როგორ არის აი ნიკა ამერჩევს და ვიცი რომ კარგს ამერჩევს და აი ტვინს არ ვიღლი ხოლმე რა ვჭამოთ. მით უმეტეს აი რომ მოგზაურობთ, ხო ხა საქართველოს კიდე იცი რაღაც ადგილები, იქ ხო არიცი და აი ზუსტად ვიცი რომ ნიკა ძალიან კარგად არისერჩებს რა, თან ახლა ჭამაებას რა. ნიკა შევასწავლე ჭამა? მე რამე ჭამის კონტენტ გაეკეთებინა თავი დროზე, რა ვიცი, კალი და ელია. ემუშავა ვინმესთან. ნიკა მერჩევს ხოლმე. ხალი რომ დაალევინა ბენიმუ მაგაზე მეც. მე ერთი წელი მეკომენტარებდა სულ მე ძალიან კარგი იყო. ხალი მომანდო თემა აწია. ხო და მაგაზე რომ ნაწერი კომენტარები. სოსუე რაუნდი ვალ ცოტა ჰოლივუდი გახდა კაკო ჩემთვის და უკვე აღარც ალია ჩემნაირი მოკვდავების. ვიდეო დადე და დაგი კომენტარებს ესე გეტყვი. სოსუე რაუნდი მე ბევრი ვიდეო მინდოს ხო შენ არ გიგდებს. სოსუე რაუნდი ვალ ყავდა მე სტუმრად და 180 ლარი საჭველები აჭამა ბენიმ სოსუე რაუნდი ვალს და იმას რა ქვია კაკოს დაალევინა 8 ლარის წყალი. კაკო იმერე მაგარი აჭრილი იყო რომ თორნიკე ჭონიამ წერდა რომ სხვათა შორის მე მინდოდა გადაღებაო და მე ვიფიქრეო რომ ვიღაცა დამიწერდა კომენტარებში რა მაგარი ყლეხარო. მართლა მინდოდაო და თქვენ როგორ დამასწარებთ თორნიკე ჭონია, მაგრამ ჩემი აზრით კაკო რო იყო ვიდეოში ეგ გაუტყდა თორნიკე. თორნიკე ჭონიას რა საგნუზა. არა მე ვამბობ თორნიკე ჭონია მეუბნებოდა რომ ერთ-ერთი ჩელენჯი მინდოდაო რომ წყლის გამოცნობა ყოფილიყო რა, იმიტომ რომ მეც ვამბობ რომ წყალს გემო აქვს და მეც ყველა წყალს ვასწავებო რა. და მინდოდაო რომ გადამეღო და ბიჭებმა მითხეს რომ ეგ რა სისულელე იდეაო და აგე კი გამოგივიდათ რომ კარგად ვიდეოდო. შენ რომელიმე ქვეყანაში ყოფ ხაი რომელ ქვეყანა რაღაცა თან ქვეყანა მაინტერესებს შენგან რომ აი რაღაც ქვეყანაში ჩახვედი და თქვი რომ აი ეს რა მარტივია და ხო შეიძლება რომ ჩვენც გქონდეს ესე და ჩვენთანაც ესე იყოს რა. გინდ მოგცევა ხალხის, გინდ რაღაცა, აი რამე ყოფილა რომ აი რა მარტივია და რატო არ გვაქვს ჩვენ აი ეს და შეგვიძლია გავაკეთოთ. კი. და ეგ რაღაც არის რაც მე ძალიან მაწუხებს ჩვენთან რა. ტაილანდში და ზოგადად სამხრეთ აზიაში რო ცხოვრობდით, აი ძალიან ბევრ ქვეყანაში ვიყავით და ყველგან ანუ არ ვიცი სამხრეთ აზიელების კულტურა არის ალბათ, მაგრამ პირველი ტაილანდი იყო, რომელშიც თვალში მომხდა ეგ რა. თვალში რა მომხდა ტაილანდში და ხილად იყავი? აბსოლუტურად ყველა იღიმის. ოპა. აი, ყველა არის როგორი დადებითი პერსონაჟი იცი, აი არავინ არ მინახავს რომ აი მოჯღანული სახით გადიოდეს რა. მაგაზე ესე დიფოლტად აქვთ კარგი განწყობა. არიან თავაზიანები და აი რაღაცნაირად ყველას ანუ აი უჭირს ფინანსურად ჩვენზე მეტად უჭერთ. მაგრამ მაინც ჩვენზე
ისეთები არიან. აი ერთ რაღაც sketch-ი მაგაზე გინდა? რატო არა ჩვენთან ეგ კულტურა? ძალიან ცნობილი გამონათქვამია, ანუ მაღაზიაში რომ გაუღიმებია ადამიანს იმის მოლარეს იმისთვის, იღიმება ყველის ვაჭარივით. ანუ გქონდა ჩვენ გაღიმების კულტურა, ჩვენ გქონდა რა. ანუ თბილისში ზესტაფონელები ჩამოდიოდნენ ყველის გასაყიდად. ანუ 1900-იანების დასაწყისში თბილისი იყო ზითად სომხებით დასახლებული. და აქ ჩამოდიოდნენ ძირითადად თუ ქართველები ჩამოდიოდნენ, იყვნენ ანუ ზესტაფონელები, ანუ სვირის, ყველის მოვაჭრები და სულ იყო რომ აი მოგზანდი ჩემო ბატონო იყიდეთ რაღაცა და იღიმებოდნენ და ეს იღიმებიან ყველის ვაჭარივით იყო რომ ეს ანუ მომსახურების სფეროში ქართველებს ჰქონდათ ეს ღიმილიანი და რაღაც და მე ის გახდა რა დისკრედიტაციის ერთ-ერთი ის გახდა რა რომ იღიმები ყოველთვის მაგიტო თან რაღაც სისუსტის კიდევ თან ცოტა ეგოს ამბავია რა ქართველებს ძალიან დიდი ეგო გვაქვს და ეგ ეგო არ გვაძლევს საშუალებას რომ ადამიანების მიმართ რაღაცა პოზიტიური სიტყვები გამოვიყენოთ რა გუშინ გაფში რა მოხდა იცით? აბა მოგვიღება გორიდან მოდივარ და გაფში ანუ გორიდან მოდიოდი და ის წეროვანს რომ გამოსწევი არის გალფი რა და შევედი რომ ველოდები რომ ხოდოგი მინდოდა რომ მეჭამა ხოლმე ხარ და ისო რა ქვია შემოდის ვიღაც ტიპი რა და ძალიან აშკარად უჭირს და ფინანსურად ღარიბი ძალიან რა და როგორც ჩანს იმ გოგოებს ეპრანჭება რა გალფის გოგოებს იმიტომ რომ გალფს ემოდის და ლუდს ყიდულობს ახლა გალფის იმაზე რატო იყიდი ლუდს და ეგ ცხოვრობს სოფელში ვაქვეო რა და მაღაზიაში იყიდს მაგრამ ხა ხტები რა გოგოებთან ურთიერთობა უსწორდება და ისაო რა ქვია ვიღაცა კაცმა რა იყიდა რაღაცეები და იყო ერთი 30 ლარის და გალფის ბარათი გააქვთ ეს გოგო ეკითხება ეს კაცი ეუნება ეს მე მაქვს გალფის ბარათიო რა ჩემზე გაატარიო და ეს კარნახობს რა და რომ დაერცხოს გალფის ხულები ამ ტიპს მე 10 ლარიანი მიაწოდა ამ გოგოს ლუდი იყიდა 6 ლარის და 4 ლარი დაჩახურდა და დაიტოვეო 4 ლარი დაუტოვა ანუ რანაირ რაღაც გააკეთე რომ გალფის ხულები 25 წლის ხულა დაარიცხინა მაგრამ 4 ლარი ხუდაში დაუტოვა რა აი მარტო ქართველები ვიზოთ ნუ ქართველები და მაშინ რა ქვია ტერმინალი რო არის ფილმი მაგაში ნოვორსკი შვება კიდე ახლა გამახსენდა და საინტერესო ისტორია იყო ბიჭო შენ ხარ გამონაცვლებელი. არა, რაგინა, ქართველების სახეს კარგად აჩვენებს მართლა. ანუ დავით კლდიაშვილის შემოწმება. ანუ ისე ღრიჭინით კითხულობ, ანუ ისე ღრიჭინით ამოდი მეთქი რომ დაუგბრიდოს. ბიჭო, სიცილი არა, მაგარი საინტერესო ისტორია მოხდა მეთქი რომ კაცმა გალფში ქულები გაატარა, რომ ქულები დარიცხო და 4 ლარი დატოვა keep the change. ანუ ხო, ეგოზე პარალელი ბაზარი არა, ხო? ამაზე იდეალურად ქართველს ვერ აღწერ. ბაზარი არა. ეგოს პარალელი ბაზარი არა. მეთქი ისე იღრიჭებოდა რაღაც სასაცილოს არა, ბიჭო, რა. სასაცილო არის რა, ღარიბი ტიპი იყო, ძალიან დრამატული იყო, რომ დაჟე ვიფიქრე რომ მეთქი ანუ ისე ეცვა და ის რომ მეთქი ხო ლუდზე ხო არ დავაპატიჟო თქო რაღაცა რა, ანუ ხო ხტები თანაგზომე რო გეკ და აო და მეთქი ვაზე. ხო და აი წეგან შენ რაზეც დამეთანხმე რა, სისუსტის ნიშანიცაა თითქოს ქართველებში ის რა ქვია. ღიმილი რა. თუ რაღაცა იღიმები თითქოს და ისაა რა ქვია. არა მარტო ღიმილია, ის ზოგადად რაღაცა კარგის თქმა რა, აი თუნდაც მადლობის გადახდის კულტურა არ გვაქვს რა. აუ, ბასარია რა. ძალიან არ გვაქვს და ძალიან არ მიყვარს. ეგეც ალბათ რაღაც ის არის რა, რომ აი რა მადლობა რაზე უნდა გადაგიხადო. აი მე ელემენტარულ რაღაცაზე თუნდაც რა ვიხავ რაღაც. პარკში რაღაცას რო ჩაგიდებენ, მადლობა უნდა უთხრა. ბოდიშის მოხდა რო არ ვიცით კიდე. ხო, ეგეც. ქართველებს არ გვიყვარს რაღაც შეცდომების აღიარება კიდე რა. კი, ძალიან. აი მაგიტი მაგრამ ახლა სულ რაღაცებს ვიძახით, მაგრამ კარგი რაღაცები. არა, კარგი რო. კი, როგორ კარგი ხინკალი მაგალითად. საჭმელი, ხინკალი, აჭარული ხაჭაპური, ხინკალი. ხაჭაპური, არის ტოპ. ყველის ხინკალი. ბიგენდიას ქაბაბი, კარტოფილის ხინკალი. კიდე თქვით რა? სოკოს ხინკალი. ეგ მე უნდა მეთქვა. აუ შენ რა უნდა გკითხო? ბაბილინას გამოგვქია ბაბი? ან ბაბი გქია ბაბილინას გამო? აბა, ბარბარე ხარ? არა, ეც. აბა თუ გამოსო რა მქვია? ბაბილინა. არა. ბარბარე. ბარბარე მაშინ. არა. მოიცა? მარიამი. არა. ბარბოსა. კეთი. არა. ბასტი ბუბუ? არა. ბასტო. არა, ისა ბაბი ხოა. ბარბარე არ არის? ბაბილინა არ არის? ხეთევანი. არა. ახლოს ვარ. მომინიშე. ბუზე იწება სახელი? კი. კი? ანუ ბუზე იწება. ბაია. არა. ანუ ბაბი ვიცი, ბაბილინა, ანუ ბარბი. არა. ბარბარე არ არის მოიცადე? არა. არა, გასვანცადე. ბარეჯანი? ბნინო? ბესო. ანუ რა ქვია? რატომ ხარ? რა ქვია? ძალიან მარტივია და უბრალოდ დაფიქრდით. აუ რა ქვია მითხარი რა? ეხლა პასუხი იქნებოდა რომ მეთქვა რომ ბაბი მქვია, იმიტომ რომ ბაბი მქვია თქო, მაგრამ მქვია ბარბარა.
აბა ბარბარია ვთქვი. ბარბარე არ მარია რა, მარია. ანა რა, ბრო, არა, ნახე, ერთი წამი შეხედე, თუ ლაპარაკობთ რა მქვია, ბაბი თუ არ მქვია. ბარბარა. ბარბარა მქვია, ბარბარე არ მქვია. დონა ბარბარა რო იყო, ხო იცი სერიალი. აჰა. შენ ლევანი. ერთამი შენ ლევანი გქვია თუ ლევანი? ხო, ბევრს უწერია ლევანი. შენ ოთოქე თუ ოთა? ოთარ. მე ვარ ოთარ. ბარბარა. მე ვარ ვახტანგა. მაშინ, მაგრამ ნიკას იცი რა ქვია? ნიკას ნიკოლოზი. არა. მოიცა? მოიცა? ნიკა ქვია, ჩაოლე. ნიკოლას. ჩაოლე ნიკა ნიკა ქვია. აჰა. მოიცა, ბაბილინაზე რატო გაგეცინათ? აუ ახლა დაიწყო ჩაეჯერა, ბაბილინა იყო და რა. ხო, ვინ იყო? გათანა. აბა ვინ იყო? ვიცი, ფრიცის იმაში ვინ იყო აუ ბაბილინა? ვიღაცა ძალიან მაგარი ქალი ყოფილა. კი, ძალიან მაგარი ქალი იყო, ბაბილინა ხოსტაშვილი იყო, ქალი, რომელიც ამბობდა, რომ პროსტიტუცია უნდა გაუქმდესო საქართველოსიო და ქალებსაც უნდა ქონდეთო თავისუფალი სექსის საშუალება, ისე როგორც კაცებსო. რომელ წელს? 1929 წელს. იგივე. შენზე ბევრად წინ იყო, ჩემი აზრით, მინიმუმ 100 წელი გისწრებდა ბაბილინა ხედავ ხოსტაშვილი. რატო წამოიწვა. 10 წელს მისწრებდა შეჩემ. არა, ვერა, 2002-იანი ვარ. ხო, კაი, დაიკეთე კაცო რა. შენ რამდენი წლის ხარ? უფ, კაკოზე ბევრი. 2 წლის პატარა ვარ მე. უფ და მე პატარა ვარ, მე მოვაყოლე, ხო? რამდენი ხარ? კაკოზე 2 წლის პატარა. ეხლა გავიგე რამდენი წელია. კაკოზე 2 წლის პატარა. ქვი რამდენი ხარ? კაკოზე 2 წლის პატარა ვარ. ოკეი, კაიო. ახალგაზრდა ყოფილ ხარ? ჰა? 31-ის. ოკეი. და კი არ გქონდით კი არა საბით ვარო და კიტო. კაკოზაზე კიდევ ვერ გავიგეთ. კაკო ხო იცი რა ისახის რომ ანუ სანამ 40-ის არ გავხდები, უნდა ვთქვა რომ 30-ის ვარ. ნო, ბაზარი არა, ის როარი. ჯენიფერ ლოურენს მეჩხუბება, არ მეჩხუბება, მაგრამ ანუ მართლა არ უნდა ვთქვა რამდენი წლის არის. ვიცი კაკო რამდენი წელსაც კაცო, ეხა ხო არ ვიტყოდი რომ 4 წლის პატარა ვარ კაკოზე. მე ვარ 20 წლის თემს კაკოზე. შენ და კაკო როგორ გაიცანეთ მაინც? დავაიჭორები გვევასება ხალხს რა. ქვევასება ხალხს არა, ევასება. არა, არ გაინტერესებს, ხო როგორ გაიცნო კაკო? მე ვიცი როგორც გაიცნო კაკო. აბა მითი. მოყე. ფარიანი ღამე იყო. არ მახსოვს. ყველა ღამე მთვარიანი არ ბენი, სხვანაირად არ გამოდის. არა, არ მახსოვს. სავსე იყო თუ მოყევი რა. ნამგალი იყო. მოყევი. ინსტაგრამით. შო? აი ეს რა, შენ მოგწერა იმა რომ გოგონა რა, ლემოჯი. ვაუ, მე კაკო ვარ, გამარჯო, მე კაკო ვარ. აბა კითხობ რატომ მოგწერი მოკლედ ახლა? მე 2020 წელი იყო. ხო, 2020 წელი იყო. პანდემია. და მე ვუყურებდი, ხო, რაღაც კაკრას ეგ პერიოდი იყო და ვიწაკი და ვუყურებდი YouTube-ს რა და რაღაც ვიდეო ამომიგდა Hungry Man-ის. ჩავრთე და პირველად ვუყურე მაშინ Hungry Man-ის ვიდეოს და ეს ერთ-ერთი ბიჭი მომეწონა. მეთქი რაღაც კაი ენერგიები აქვს თან. და მოგწერ რომ მე გავარო და სოული ყავსო უკეო და მაშინ кайო. აყალე კაცია ბიჭო. მე ნაშებაგინები მაინც. ხო, კაი. ხო და მოკლედ ძალიან მომეწონა რა კაკო რაღაც ძალიან კარგი იუმორი ქონდა და რაღაც chill გაიყო. მოკლედ ძალიან დამარცხდა. ყველას გაიმართლა კაკო კი ბატონო. ხა. აქვნა ეხლა. რატომ უკეთებ ინტერპრეტირებას ჩემს? არა, მე ვამუ. მე? ხო და მოკლედ მეთქი ვნახო გადავიდა Instagram-ზე როგორი ტიპია თქო რა და მაშინ ჯერ აი ძალიან ახალი დაწყებული ქონდა თვითონაც და ნიკას ყავდა Instagram-ზე აი ძალიან ცოტა ფოლოვერი აი რაღაც 2000 თუ რაღაც და დახურული ქონდა აკაუნტი რა. ძალიან ცოტა 2000 ყავდა. ახანდილთა შედარებით შეიძლება. მოდი აი ესე ვთქვა, რომ ახანდილთა შედარებით. არა, ცოტა ავაღიოთ. მე ყო 1000 შუაში, მე? ხო, მოკლედ. ხო და დახურული ქონდა რა აკაუნტი. და მეთქი ხა როგორ გავიგო ეს ხა როგორი ტიპი აი ერთი YouTube ვიდეო არ არის საკმარისი, ხო და გადავწყვიტე რომ არა, მაგრამ იქ ხომ ნახე უცებ და გადავედი Instagram-ზე დახურულია და მეთქი ხა რა ვქნა დავაფოლო არ დავაფოლო და დავაფოლოვე რა, იმიტომ რომ მაინტერესებდა რა ეტ. რომ დავაფოლოვე თვითონაც დამაფოლოვა. მე ვნახე შევედი დავათვალიერე როგორი ტიპი იყო. დიდად ვერ აღვთავანდი, იმიტომ რომ არაფერი მაგას წესიერი არ ედო. მაგრამ ანუ YouTube ვიდეოებში ისეთ ამევასა რომ მეთქი ოკეი რა იყოს აქ ეს ტიპი არსებობდეს ჩემს Instagram-ზე. აუ მე ძალიან დამევასა კაკო. ძალიან. მე? ხო მეც და მე იბრძოლეთ? არა, მე. ხო და არა, მე რაღაც თორზე დამირეპლაია 1-2 თვის მერე თუ რაღაც რა. და მე დავიწყეთ ლაპარაკი. და ზუსტად ერთ რავი, ჩემი სტორი იყო რა რაღაც. არა ხდებოდა. ანუ ხაბას ყავდი. არა, კარგად შეკავ თუ რა ბანდი მუსიკა აუ თუ? არა. ხო და მოკლედ დამირეპლაია.
ბიჭო ყურე. რა ყლებობა თქვა და როგორ გამეცი. მაგრამ სხვა ჯერს ნიკასებრი პასუხი არის ეგ. არა, ბიჭო იმიტომ რომ აგიხსნი რატო. ანუ არა ადეკვატური ხო. ტიპი არის. და კი, არის შანსი რომ ეგეთ რაღაც მოეწერა. ნიკა არის ეგეთი ტიპი რა და აი გამორჩეული რაღაცებს გეკეთება უკვე. ხო და თან ყურე ძალიან მგონია რომ ძალიან ლამაზი გოგო არის და პირველი ამეჭრო და ბაბი არ არის ბანძიცი ეს ჩემი საყვარელი მუსიკაა მე და ჩემი ძმები ბავშვობიდან უსმენთ და ისიც ეუბნება რომ მაგარი ბანძი გემონება ყურე შენ და შენ ძმას ბაბი მუყამში ჩავარდა აი მამას ისტორიას მოგიყვები და მე ნახავ და ამი დააზამასკა და ესე მოხდა აი მოდი ახლა გავიგოთ ბაბისგან რეალურად რა მოხდა. ხო მე რეალურად მომწერა რა ან მაშინ მე ინსტაგრამზე არაფერი არ მედო რა ის საერთოდ უბრალოდ აკაუნტი მქონდა რა 0 პოსტი მედო და ნაცისფერი ფოტო და თავი რო ხატე მარტო ეგედო აი მე ხო რაღაც არაფერი არ მედო და მომწერა რომ ეს შენ არ ხარო ხო თუ რაღაც ეგეთი მომწერა და მეთქი ვიდეო ჩაუგდე რა რომ მეთქი მე ვარ აი შოუდე ეგრე არა ვიდეო ჩაუგდე იმას აკეთე ხო წავითომ წამოწოლი ხო და აუ ხა გავიღოთ ხო მაგეში არა ვიდეო ჩაუგდე მეთქი მე ვარ და მე რაღაც მომწერა და ზუსტად რაღაც აი მიმოწერა გქონდა უცებ წკაპ და ეგრევე შევთანხმდით შეხვედრაზე ანუ ძალიან პირდაპირები იყო იმიტომ რომ ვაიბებში ძალიან აი იმ დიალოგშიც რაღაც ენერგეტიკულად ძალიან დავიმეჩეთ და მე მეორე ნახვაზე რაღაც ძალიან სპონტანურად წავედით ბათუმში და ჩვენი მოგზაურებების და თავგადასავლების საწყისი იყო მგონი ეგ. მეორე შეხვედრაზე წახვით ბათუმში. აუ, იმენ ანუ თან გადაღების მერე. ფაქტია რომ გაამართლა. კი ძალიან. აი მე ვიცი რომ შენ გაქვს რაღაცა კითხვები ჩვენ. და მაინტერესებს რა კითხვები. მე გავიყური მოვკარე რაღაცებს და მაინტერესებს რა კითხვები გვაქვს ჩვენთან. დაგვიშვი. თოთ. დაფები გააძრე. ხო, ანუ მაყურებელს ვიტყვით რომ ესეთი თამაში გვაქვს. ბაბი გვისვამს კითხვას და მე და ბენი უნდა გავხსნათ პასუხი რა და უნდა გადაწყვიტოს რომელი არის ჩვენ შორის უფრო მისაღები პასუხი მისთვის. ალფა მამრი. არა, ალფა მამრი არა. რომელი არის სიგმა. ხო, რა კითხვები არის მაყურებელს რო უხსნა? კითხვები ეხება ან პირად რაღაცებს, ადამიანურ რაღაცებს და YouTube-ს. ოკეი, და ან ჩვენი და უნდა თქვა რომელი უფრო სწორი კაცი ვართ, შენი გადასახადებით. ხო, ჩემი აზრით, ვინ უკეთეს პასუხს დაწერს. კაი, ყავით. კაი. ნუ შეიძლება დიდი პასუხი არ იყოს რა და მოკლე პასუხები დავწერო რა. ხო, უნდა ახსნათ. ხო, აბა უნდა ახსნა. მოკლე პასუხი დავწერო ახსნა. აი, პირველ რიგში რაც მაინტერესებს არის ეს. 24 საათით რო გახდეთ გოგო. სამი რაღაც რა არის, რასაც იზამდით. აი, რაც გაინტერესებს და გამოსცადოთ. მე ვაღმოვიცი ახაც იზო. ვაღმოვიცი ბიზნეს მოხდა და აი, სამ წამში. სამი რამე რაც გავაკეთებდი 24 საათის გოგო რო იყო? ხო, აი სამი რამე რაც გინდა რომ გაიგო, აი როცა გოგო ხარ, როგორია ცხოვრება. всё. ოკეი, აბა გავავშვით. იშო, მანახე. OnlyFans-ი კლუბში წახვიდე და იშოპინგებდი. მე მიწერია რომ სიმძიმეებს ავწევდი. ძალის გასატესტა? ანუ ძალის გასატესტად მაინტერესებს რა სხვაობა არის კაცს და ქალის ძალას შორის. მეორე IQ ტესტ ჩავიტარებდი, მაინტერესებს უფრო მაღალს აღებთ, უფრო დაბალს, ვიდრე ახლა მაქვს და მესამე რა თქმა უნდა ბოდიში და სექსი მექნება და მაინტერესებს ყველას. რას ყველა თავის ძმა კაცთან. არა. ძმა კაცთან. მაინტერესებს რამდენად განსხვავდება ერთმანეთისგან, ანუ მამაკაცი რა დონის სიამოვნებას ეხება და ქალი რა დონის სიამოვნებას, რომ ძალიან ვერ გაიგებ რა. ნუ გაიგებენ ვიღაცები ტაილანდში, მაგრამ მე ვერ გავიგებ. მე OnlyFans გავაკეთებდი. 24 საათით? დიახ. გაინტერესებს limited edition-ი იქნება, რამდენიც ვიშოვიდი. სპეციალი. კლუბში წავიდოდი, მაინტერესებს, ანუ რამდენი ტიპი ან შემაწუხებდა, ან ანუ როგორია გოგო კლუბი? ხო, ანუ როგორია მარტო გოგო, მარტო გოგო. ვაუ, ძალიან კაი პასუხი. და მესამე არის ცოტა ისეთი რაღაცა, რაც შევა we listen and we don't judge. მე ბევრ რაღაცას ზოგჯერ ისედაც რატომ სექციაში შოპინგ თავისუფლად? იგლობ ხოლმე და შეყვარებული დამყავს, რომ ეს იყო ჩემი კოსმეტიკა რაღაცა, რომ ვითომ ამას ვურჩევ, მაგრამ რეალურად აბა იწეთ უზები გვანახეთ ლიფტ ხوار გაცვია. არ მაცვია ლიფტი. ანუ მე ძალიან მიხარია, აი ძალიან ანუ სახის მოვლის საშუალებებზე ელაპარაკო. არა, შარვალი მევასება ხოლმე შლაქსები და კაცებს არ გვაქვს ეგენი და ოკეი. რამოდენიმე შარვალი და ისა მაქვს. ვიწყობ ხელებს, ნერვებს ნუ მიშლი რა. და ჩემ შეყვარებულს გუდებსაც ვახევ ხოლმე და რაღაცა ასე შე. კროპები მევასება ძალიან. და ბიჭებს ბევრი კროპი არ გვაქვს და ახლა ისა რა. ასე შემდეგ და ანუ ვიშოპინგებდი თავის. მე ეხა მაცვია ნიკას
ზაროჩკა. ხო, ეგ რატო არის სტერეოტიპი, რომ გოგოებს შეგვიძლია ბიჭების ჩავიცვათ და პირიქით არა. სტერეოტიპი, მინდა იმიტომ რომ დაწყვიტა. ჰოლივუდურ ფილმებში არის ხომ delete good morning sunshine და კაცის პერანგები რო აცვიათ ხომ გოგოებს, ცისფერი პერანგი რო აცვიათ ხომ ყოველს მუხლამდე. მე რამდენი სტორიზი ვნახავ ვიღაცა გოგოს რო ეგეთ ფოტო და მეთქი წინა ღამეს მეთქი ეს გოგო. კაი, ეხა ჩემი აზრით, ეს რა მინდა უნდა დაგიწეროთ, ხო? ხო, ეს რა უნდა ვინმოიგო ეგ თქვი. ჩემი აზრით შენ. იმიტომ რომ აი მესამე რაც აი, კი ცა წერია, თავიდან ეგ შეყოლები მეც რო იყო. მაინტერესებდა პირველ რიგში და რა თქმა ყველაზე უნდა. მნიშვნელოვანი განსხვავება ალბათ ეგ არის. აი ხა იმან მე მეორე მომეწონა ამის პასუხი ხო, ძალიან. ეს მეც ფენა. იმიტომ რომ როგორ შეწუხდებოდა ან თუნდაც აი approaching-ის აი გოგო ბიჭი რამდენი ბიჭი დაგადგებოდა ეცდებოდა. და ეგ აიფერო არ შეწუხებულ. ეგ კლუბში ხო ნამყოფი ხარ. მარავინ არ მომდის. ლათინ ამერიკაში ხო ნამყოფი ხარ კლუბში და აზიაში. იქაც ეგრე არის, რომ აი twins უჭამენ გოგოებს სად არა? და რაღაცები თუ სად არა? ყველგან ეგრეა. ხო, ქართველები არა ვარ ხო განსაკუთრებული არა, ამაში. არანაირად. ქართველობა. ახლა წარმოგიდგენ ჩემ მე რომ წასულიყო და არავინ არ მოსულიყო ჩემთან. აუ შენ ძმაო, ბოდიში face swap-ი გავაკეთე ბენისი რა, რაღაც გადასმაში. მაგარი არა, მაგარი ხალი იყავი ძმაო. არა, არა. რატის ბარის ვიდეოში იყო? დედას ვიზავ, მე ამოუჭერით რეები თქვი შენზე, რომ უხერხული იყო, თორე მე გამომიგზავნეს მე. ვიდეო რო ამო, მეთქი აუ ბენის მეთქი იმენა. კაი, მიდავა მეორე. კაი, ერთი დღით რომელ YouTuber-ს ან ზოგადად კრეატორს გავცვლიდი ცხოვრებას? ცხოვრებას ერთ დღით? აი ეს კითხვა. Okay. PewDiePie, Okay. ბენის. მე რატო გამოსვლა დაბალი როგორი არის? აბა თუ გამოსვლა და გავსვლოდები. აბა ბაბი, რატო გავუსვით ბენის? გაინტერესებს აუ ჩემი ეხა უნდა სიმაღლის ადამიანია. დააროუსო, არა, ჩემი აზრით ეთქვი, რომ აი რა არის, რატო ვერ, იმიტომ რომ YouTube-ს არ აკეთებ. ცხოვრებას თუ ტანში უნდა იმიტომ რომ აი შემოხედე ჩემს. საკმარისად ვიდეოებს არ იღებენ რაღაც ეგეთი ნოტრა. ბენი აბა გაგიცვლი. ერთამი ჩემს ტანში შემოდი ხარ? არა, არა, შენ ცხოვრებით. შენ ცხოვრებას ცვლი რა. შენ ცხოვრებით ცხოვრობ რა ერთ დღე. არ ვიცი. როგორი გზნობა ვინმეს უყვარ ხარ? მამას შენს როვალები არა აქვს? საკუთარი სახლი რო გაქვს? საკუთარი სახლი რო გაქვს? ვალებში რო არის ხრჩობი? არა. რომელი რა მაინტერესებს ჩემთან ურთიერთობამდე რა რთულია. ვაიმე ღმერთო. That was so Freaky Friday დღეს ხო პარასკევია. გეხვეწები, გაგვიცვალეთ. ani ვაიმე, გეხვეწები. Freaky Friday რამე მოხდეს დღეს, ამე შევეხოთ ერთად ხელები. გეხვეწები და ზუსტად როგორც იქცევი ხალხში ისე უნდა მოვიქცე, თუ არ შეგწყვეს. აუ ეს რა კრინჯი კაცია ბიჭო. გეხვეწები ერთ სიტყვი რა. ფაბრიკაში ვარ და ეს ნაკლებად რამე პიდარასტულები არა აქვთ. ანუ ეს ასე. და ერთამ და კიდე ერთი იყო ის რა ქვია. გემრიალ მიერთო და მე ვერთა ისე იმდენმა გადახდილი მე ვერთა აბა ეგრე ამიწია. ცოტა უღრაშული იმორი არა, როგორც მომშო. მე მეძახი სნობს და კრინჯს. არა ეწუთე ეგრე არ ყოფილა. გოგოს მადლობა უთხარი შენს მაგიოდ რომ მოიტანა და შენ რა რა, ბიჭო, გემრიალ, მადლობა მეთქი ჯე. აუ შენ ვერთა აბა 20 ლარი დაუტო იმ გოგოს ჩაი იქამდე. შენი მადლობა გაიკეთე უკან 20 ლარი ხო დატოვებოდა უფრო ფული მეტი. ყველაფერი არ არის. არის, და მიჯერე, როდესაც 35 ლარი გაქვს დღეში ხელფასი, 20 ლარი უჩვენია ყველას მადლობას. აი, გეხვეწე 35 ლარი გაქვს ხელფასი, ერთი კაცი გონება მადლობას, მეორე გონება გაზარდებს 20 ლარს ჩაის გიტოვებს. რომელი გიჩევნია? ხადია 20 ლარი. გამარჯობა. მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ბოლოში ხაი მონეტატორში მათხოვა. შეკარული ხარ. მე ქეში არასოდეს არ მაქვს. აუ! ქეში არასოდეს არ მაქვს. ორე დატო. მაგიტო არა გაქინება ქეში ვარ დატო. ჩაუმაჭერი 10 ლარით მეტი მაშინ უთხრა. აუ 10 ლარი თან შენ მათხოვა. ჩაიკოჭა მეთქი ბიჭო. ანუ ყურე Oh my აგიხსნი. God, აგიხსნი. okay. რატო უთხარი? ერთ სალ, ანუ ბერძნულ სალატში გადავეხადე 28 ლარი. გემრიალ მიირთვი და მეუბა რას უძავ იმდენიმა გადახდილი მეთქი. და მაგაზე მონება სირცხვილია. რატო არ აქვს სირცხვილი მაგის თქმა? სირცხვილი არ არის, უბრალოდ ცოტა კრინჯი იუმორია. ანუ ახო ზოგორ იუმორი არის. ისეთი აი ბოხარო იტყო და არა ბაბი ეს მე და შენ ვართ ცნობები და უბრალოდ გვეკრინჯება ვახოს იმართ და ვახოს იმართ. შენ მარჯვენა სანაპიროზე ცხოვრობდი ბენი. შენ არ უნდა იყო მარცხენა სანაპიროზე. მაგრამ მე რა მგონია იცი? შენ არ უნდა გწვენოდეს ეს რომ მაგას ლაპარაკობს რა. ანუ დაიკიდე რა, რაც უნდა ილაპარაკოს. ხმაურიანია, ძალიან ხმაურიანია და ყურადღებას იქ. თან ბალენსიაგა ეცვა, გაიგე ამას. ესაც მაცვა. ხო, ანუ მაისურა. მაგრამ ზედაც მალე ვეტმანის ზედა ეცვა, ეს ვილოუნი მაც. თან იმდენად გოიმია რომ ვეტმანი ხო ქვია და ვეტემენტს ეძახის რა. ვეტმენს ვეძახი, რატო ვეძახი? ვეტმანი ქვია. ხო, რა ქვია, რა არის ვეტმანი? რას ნიშნავს? სნობები იცვამენ ამას და გონეთ ანსაცმოს ნიშნავს? გაიხარი, ჯიგარი. პორტეჟუ.
ხო. De pigeon beni. მე არ მეკითხები, ვახო, რატო? PewDiePie რატო? მაგის სწორი გევასება ალბათ და მარსია, არა. ცხოვრება დახურა ამ კაცმა, ფული აქვს. იაპონიაში ცხოვრობს, წყნარად არის, ჩილავს. და მე ზოგადად გაჩილვამ უფრო მევასება, ვიდრე ხმაურიანი ცხოვრება. კი, შეგატყვით. ხო. ოკეი. აი მის ცხოვრება მინდა რა, ყოველ შემთხვევაში. გოგოსთან უსიტყვაზე მაინტერესებს, აი, ხო, ვის აირჩევდი ახლა, რა თქმა უნდა მე. მაინც არ რომელი ჩვენო შორს. არ, მაინც ორივე მე ვარ. ჩვენო შორს რომელი? ხო, ამ შემთხვევაში ალბათ ის რა, რაღაცას ისწავლი და YouTube-ი როგორ აკეთოს, რაღაც იმ კაცმა ფული როგორ იშოვა ამდენი და კი, ასე ბატონო. შემდეგ. შენი უფრო ის იყო. იუმორისტული. ხო, ეგ ხო კრინჯი ჰუმორი ხო არ იყო ეს? ეს ეხლა რა გინდა? ხო არ იყო კრინჯი ჰუმორი. არა. მიდი. რა გინდა? არა, იცი როგორ კითხები მინდა იყოს, აი გოგოების გადმოსახედიდან რო უნდა განსაჯო. აუ, არა, ეს უფრო ასწავლე. მიდი, გააკეთე. კარგი კითხებია, მომწონს. კაი, მოდი ერთი ეგეთი იყოს მაშინ. Instagram-ზე მოგეწონა გოგო და გინდა რომ ინიციატივა გამოიჩინო და მიწერო. აი რა სეტყვადი. რომ დააინტერესო. პირველი ნაბიჯი უნდა გადადგა. ვა. აი. მაქვს. შემოვიგონეთ. დაველოდებოდი სთორის მუსიკით რა. არ გადავდგა. უკვე მესამე რაღაცას იმეორებ. ცოტა. რას იმეორებ? ანუ აი, მუსიკაზე ახსენე. ვცეკვავდი, კიდე გვეტანებიო. არა, არ გადავდგავდი რას ნიშნავს? არ გადავდგავდი არანაირ ნაბიჯს. დაველოდებოდი გოგო როდის მოგწერდა? მე არ გადავდგავდი არანაირ ნაბიჯს. არა, მე ბედნიერი ვარ, სადაც ვარ როგორც. აუ, ბენი. აი, ბიჭო, არასოდეს ცხოვრებაში არ მიმიწერია გოგოზე იქით. მაგას ვიტყვი. შენ რა, მაგარი ბიჭო, არა, იმის გამო კი არა, რომ რაღაც ხაუზა. აუ, ბენი, შენ ხარ ძალიან მაგარი ბიჭი, აი მე მაქვს ძალიან გოგოების ფობია მქონდა მთელი ცხოვრების განმავლობაში, ვინც მიცნობს იცის. რომ ძალიან მეშინოდა მერიდებოდა. აუ, ამას გადმოვალეწავ თავზე. უკან ყლეს 32 წლის ხარ და მოკვდი, გასკდი ერთი რაღაცის კეთებაში. შო, 31-ის. 31. ასაკთა რა პრობლემა აქ ეთი უთხარი იმას. ბიჭო, არანაირი პრობლემა არ მაქვს ასაკთან. პროსტა შენ რო ამდენ რაღაცას აკეთებ. ბიჭო, ანუ ხა ცნობური პასუხია კაი, შენ რა დაწერე? მე დავწერე რომ დაველოდები გოგონას, რომელიც ადებს მუსიკას, სასურველს, რაღაცა მაგალითად და მეწერო ბანძი მუსიკა. არა. და იმ მუსიკაზე ვეთყვი რომ ვა ეს მუსიკა მეც მომწონს. ანუ ყურე შენ დაველოდები მომენტს, რომელზეც გაუბობდი ლაპარაკს, ან ფილმიდან სტორის, ან პირველად დადო მიმი ფრენდსიდან. რაღაც გადაობა და აუ ის გახსოვს. რა საუბარგა თემა წამო. ხო, ანუ რაღაც ფოტოზე არ ვეთყოდი რაღაცას, ან ზოგადად რენდომად არ მიწვედი. სტორიზ დაველოდებოდი და იმ სტორიდან გამომდინარე ვეთყოდი რომ ან ფრენდსი, how I met your mother, Game of Thrones, არა უშუალო, იქიდან გამომდინარე დავუწყოდი ლაპარაკს, რომ ეს მეც მაინტერესებს, ეს მეც ვიცი და საერთო რაღაციდან გამომდინარე დავუწყოდი ლაპარაკს რა. ოკეი. მე ვაფასებ რომ ბენიერი გულწრფელი. თან კი არ დამალა და თქვა რომ ისო რა ქვია, პროსტა არ მივწერდი და არ მინდა თქვა რომ ანუ ფობია მოხსო. აქ მაგაზე რა. ბიჭო, არა მე მართლა შეში მქონდა. ოკეი, შენ და ჩაგეთვალოს ეს ქულა რა. მართლა? და რა ეგ ანუ ლოგიკური პასუხი ეგ იქნებოდა რა. მე ხარ ისა რომ შენ გულწრფელობას ძალიან არა, მეც გულწრფელად დავწერე. შენ ამან აღიარა რაღაც ტივნეული და შენ უბრალოდ თქვი. უბრალოდ ეგ იქნებოდა კაი ქცევა რა ჩემი აზრით. ხო, კი ბატონო. Yeah. კიდე გაკ? კი, ეს ხო სამი იყო. კი, მე მუღამში შევედი. დამწყები იუთუბერისთვის, რომ შეგეძლოთ ერთი რჩევის მიცემა. რას ეტყოდით? აი ხა დღეს რო იწყებდეს YouTube არხს. ანა ხო. 3, კიდე. 2 1. ჭამე. ჯერ TikTok-ზე მოიხოდე. ჭამე. მესმის ლოგიკა, მაგრამ ჭამე. ჭამე. რატო? იმიტომ რომ ამას აქვს ყველაზე დიდი რეიტინგი. ხო, მაგრამ აი ეგ არის ძალიან ტრიკი რაღაც, რომ ხო, ანუ ძალიან ის არის რა, ნახვებს აგროვებს, მაგრამ გინდა თუ არა ეგრე პოზიციონირებ და მეორეა რა. ან მარტო იმიტომ რომ ნახვებს დავს არ ნიშნავს რომ მაგას უნდა აკეთებ და იმიტომ რომ შეიძლება უფრო სხვა კონტენტის კეთება გინდა. ამით რომ დაიწყდა მე გადახვიდე მაგათად დავიწყე ჭამით და მე გავაკეთე მაგალითად ვეტლაივის აღმოცებული მანქანა გავათამაშე. აი აუდიტორია გაყოლება ვაფშე სხვა და თან რა ანუ იმდენი ჭამს უკვე რომ ეგეც აღარ არის საინტერესო. აიგეც არის. შენ? ჯერ TikTok-ი დაიწყე. რატო? იმიტომ რომ ჯერ ანუ no name როცა ხარ რაც უნდა გააკეთო, მაინც რთული არის თუ რაღაც საძირკველი არ გაქვს და YouTube-ის ალგორითმი უფრო არ გინდობს ვიდრე TikTok-ის. და შენ რო ხარისხს დადებ მინიმუმ 3 ვიდეო შეგიძლია ისეთ ხარისხი დადო TikTok-ზე, რომ ტიპს გაუჩინო ინტერესი რომ მე გადაიყვანო იქ. სტრიმერები როგორ პიარდებიან უცხოეთში? Twitch-ზე? არა. ყველა პიარდება TikTok-ით.
ყველა ცნობილი აიშოს ფიდის რამდენი სტრიმი გაქვს ნანახი აქ თავიდან ბოლომდე. არც ერთი. არა. Yeah, კლიპები agree. იცი შენ? სპიდი. ყველა იცი კლიპებით. მაგას ვამ ჯერ მე TikTok-ზე მოიხოდე, გადაიყვანე მე ეგრე, ან კლიპებით იყავი ეგრე. კაკო საიდან იცი? კაკო იცი Hungry Man. შენ არ ცელოდებოდი ახლა პასუხს. ხო, ანუ იმიტომ რომ YouTube-დან შემოვიდა. კაკო ვიცი მე პირველ კაკო რო ვნახე ვიდეოში იყო სუსტი. ამანას და მაგიტომ შეუყვარა და ეხლა აი მეც მაგ ამბავს ეთანხმები, თან მით უმეტეს აი გლობალიზაციის ეგეთი ტენდენცია არის, რომ იმდენად გადაჯერებული არის YouTube სამყარო, რომ რამე ძალიან კონკრეტული, სპეციფიკური, ძალიან განსაკუთრებულის დაწყებას თუ არ აპირებ, ის რომ TikTok-ზე გააქტიურდე და მერე გადახვიდე YouTube-ზე, უფრო ლოგიკური არის იმ პირობებში მით უმეტეს, რომ YouTube იმდენ დროს მოითხოვს, რომ full time აკეთო. რომ სხვა ვერაღარაფერს აღარ აკეთებ. ხშირ შემთხვევაში ადამიანები ვინც YouTube-ს იწყებენ, ესე არ არის, რომ შემოსავალი უდევთ და უბრალოდ ეხა თავისუფალი დრო აქვს და YouTube-ი აკეთონ. თან პარალელურად ფულიც უნდა იშოვონ და კი აბა რა. მაგიტა რაღაცნაირად TikTok-ის საშუალებას გაძლევს, რომ თან თუნდაც იმუშაო ცალკე, TikTok-ზე მოიხო და სპონსორები ნელ-ნელა შემოვლენ და მერე YouTube-ზე ხო, ეგრე არის. კონვერტირა, ხო ალბათ უფრო so you. ანუ შენო. ხო, yes. ანუ ეს გოგო ინგლისურად ლაპარაკობს. აი, გეხტები არ. აი, დაიჭი იმედა ანუ ტვინს წამირა. ანუ მომისმინე გეტყვი. სუდად ვხდები. ეგ არის თაობა, რომლებიც ვაკეში ცხოვრობდნენ დამაია, მილმაი დანგაჟდანე, კაგძელა. Да, генацваре. Ой, очень приятный мальчик, очень приятный мальчик. С тобою вайме არ შემიძლია. ეგ ხალხი გაკრიტიკებს გოგო, დაიკიდე რა. ვიღაცამ ტაქსისტი მეუბნება, რომ შოთარუსთავად მოვალ. ამდენი სტროფი დაწერაო. 3000-მდეო, ჯერ ერთი 1500 რაღაცა არის. 1516. და ისაო რა ქვია. ერთი უცხოური სიტყვა არა აქოშინო. მეთქი როსკიპი რა არის მეთქი. ანუ როსკიპი მეთქი არ არის მეთქი ქართული სიტყვა, ჩამოუთვალე მეთქი უცხოური სიტყვები რა არაბული ბერძნული. ეგ არ ეწერება კაცო რუსთაველს მეუბნება. აგერ სტროფი გითხარით მეთქი როსკიპა ბოზო დიაცო მეუბნები როსკიპი არა აი თქვა შეჩემ ასად როდის თამაშობ ყოველ კვირას. მაინც შენ მასწავლია. მაინც არ იქნება ეგრე კაცო ქართული ენაო იმდენი სიტყვა გვაქვს. აი ფანჯარა როგორაა ქართულად მეთქი. აი მასადაურია ფანჯარა მეუბნები თურქული ფენჯერე. არა კაცო ქართულია. კაი. დაიკიდე რა გაკრიტიკონ. ხო თან არ მინდა რომ რაღაც ძალიან უაზროდ გამაღიზიანებული იყო და რომ მესვის, ანუ როცა ენა არ გესმის და ანუ ქართულ კონტენტს თუ უყურებ, ქართული უნდა გესმოდეს რა. მოლოდინი არის და მაგიტო როცა ძალიან ხშირად ვიყენებ, მართლა გამაღიზიანებელი არა. ხო არა, Jewel, Slay Queen და Sleipnir და იგდრასილები არ მეთქო. აი კიდე ბიჭო შოქში ვარ, ბარბარაზე როგორ გამოგვეკიდა ბარბარე რო ვთქვა. ხო. აი კიდე შოქში ვარ. რატო არ უნდა გამოგეკიდა? იმიტომ რომ გეუბნები ბაბი მქვია და ბაბი თუ არ გაკმაყოფილებს ბარბარე არ მქვია. ერთი ასო შეცვალეო და მივხვდი. მე გითხარი რომ კარგად დაფიქრდი. ჩემი სამი ძმა კაცის ცოლს ქვია მარიამი რა. ოღონდ ერთი მარი ქვია. ერთი მეუბნება რომ მარიამს ნუ მეძახი მარი დამიძახეო. მეორე მეუბნება რომ მარიც ნუ მეძახი მარიამი დამიძახეო და მესამე მეუბნები მარია დამიძახეო მესამე. ანუ მარია, მარი და მარიამი. ოღონდ რომელს დაუძახო ბიჭო ეხლა. ანუ ხო და რომელ მარიამ მეუბნება მარიამ არა, მარი. მარი არა. მარიამი. ნინო და ნინიც ეგრე არის. შედა ნინო და ნინი კიდე. ანა და ანი. აი კაი გოგო, ბაბი. და საერთოდ რატო დაინტერესდით რა მქვია სინე პირადობაში რა მიწერია? ბიჭო, მაგ ბაბი მაინტერესებს მაგარი სახელი, ბაბი. მაგრამ ხო აი ბავშვობიდან ჩემი ოჯახის წარები მეძახიან ბაბის და აი ბარბარას რომ მეძახის ვინმე არც კი ვიხედები იმდენად არ არის ჩემი ანუ. აუ, ან ბარბარას უნდა გიძახებენ, როგორ უნდა გაიხედო? გაიხედო? რატო დამარქვეს ბარბარა? ეს უნდა გაიხედო ბარბარა. არა, რატო დამარქვეს იცი? დონა ბარბარას გამო ალბათ. არა, იმიტომ რომ მე დავიბადე 1998 წელს და დედაჩემი მთელი 9 თვე რა დადიოდა ეხლებს და ეუბნებოდნენ ბიჭიაო. და დავიბადე 17 დეკემბერს. გოგოს სახელმწიფო არც ხონდათ ბარბარობას და დამარქვეს ბარბარა. ოღონდ არ ვიცი. ბაზარი რა. მაგრამ მეძახიან ბაბის ბავშვობიდან. კაია. ოკეი. მე ყვაჯის მეძახიან ბავშვობიდან სასახლში. ლოგიკურია ძალიან სხვა შორის. მეგრულად ყვაჯი რა არის? არც უნდა იცოდე. მოკლე კაცი. არა. უფრო სასქესო ორგანოსთან ახლოს არის ეს ყვაჯი სიტყვა და მაგას ყველს ნიშნავს. მეგრულად ბაბუაჩე მეძახდა ყვაჯის თელი ბავშვობა. ბაბუა შენი. ო, ბაბუაჩე მოვიდა ყვაჯი რა ვახარ. მურე დასენა ბოშ. ხა როგორი კითხვა დაგისვათ ცოტა გოგობაზე თუ გოგო აი გოგოს ისიდან როგორი მე მაინტერესებდა ძალიან ეგ რაღაც იმიტომ რომ სულ მომისმენია რომ გოგოები ამბობენ ბიჭზე და პირიქით არ მომისმენია თქვენთვის რა არის გოგოში red flag-ი ანუ ისეთი რაღაც რასაც გოგო რა აკეთებს არის აი უნდა დაშორდე მოიშორო ცხოვრებიდან აი ხლა არ დავკისოდე რაღაც
3. სამი red flag-ი გოგოსი. რომლის გამოც იმსახურებენ რომ დაშორდნენ. ანუ red flags ვამბობ რას, იცი? აი არ ჩაიხედო. red flags რას ვამბობ, იცი? აი მესამე არის ძალიან გადაობა და ვაფშე მე მგონი მესამე თქმა დავიწყო. ამის გამო არ დავშორდები ადამიანს და არც გამსჯი ადამიანს. უბრალოდ просто აი რო დავინახე რა, ესე გავაკეთე რა თავიდან ერთხელ მარტო ცხოვრებაში. რა და მე ალბათ გამახსენდება ხოლმე. შემოტრიალ. პირადი სივრცე, უმადურობა და ანდროიდი. Okay. სტორსო დადე ჩემსა შეჩევა და რაღაც სკულემოჯი რო არის და ესეთი სახე. Okay. რაღაც ემოჯები რო და კამათი არაფერზე. ქალების აზრი რა? Okay. და ბოლოით ჩემი უმორზე რო ამბობს რომ სხვისი ჯობია. დაკნინება. ან რო თქვას რომ ვიღაცას რო თქვას რომ იმის შენზე კარგად გადაობსო. ეგრევე დავშორდები. შეურაცხყოფად მიიღებ. კი. მაგრამ okay. ჩემზე კარგად არ აი მე მაგალითად პირადი სივრცე თუ არ ქონდა მასაც და მე თუ არ მქონდა პირადი სივრცე რაღაცა აი შანსი არა. და ქალების აზრი კიდე? აი ძალიან რო ეჭიდებიან ხო ის დაქალების აზრს რომ აი რაღაცას რო ეთქვის და ქალი და იმის აზრს რო უფრო მეტ პატარებს ვიდრე საკუთარს თავის თავს შემერე უმადურობა რა უმადურობა კაროჩ მე რატომღაც არ ვიცი რატომ მაგრამ გინდაც ძმაკაცი გინდაც შეყვარებული გინდაც აი ნებისმიერ შობელიც მირჩევნია ტიპა მიღალატოს ვიდრე უმადური იყოს ჩემი არ ვიცი რა იგივეა სხვათვის ღალატი და უმადურობა ანუ ნახე გამცვალოს მერჩევნია და წავიდეს რაღაცა ვიდრე რაღაცა მე რო ვიღაცაში კაროჩე გული სული ჩავდო და მითხას რომ შენ არაფერი გიქნია საერთოდ ანუ მადლიერება გინდა რომ გამოხატო არა უმადურობა არ მინდა რომ გამოხატოს ხო და უმადური რო არ იყოს ესე იგი მადლიერება უნდა გამოხატოს ხოლმე ანუ შენ მაგას ანუ ეგ ერთი მეორეს იმას შვება ანუ ნახე ანუ მადლიერებას თუ გამოხატოს ყველაფერსაც აკეთებ და რაღაც ესე იგი უმადური ანუ ახლა ნახე მაგალითად ვახო და ჩემ შორის ავიღოთ რა რაღაც ვახოს ხო პროდაქშენის თემაში ვეხმარებოდი. ვახომ ხო არ უნდა მიხადოს ახლა მადლობა ბენაუშე რო არ მყავდე რამე შველებოდა რაღაცა იქით აქეთ არა მაგრამ ერთხელ რომ მითხრას ანუ არაა საჭირო ეგ რომ მითხრა ხო ხვდები მაგრამ ერთხელ რომ მითხრასო რა ჩემიყლე ხო მითქვია გაიკეთებიაო ჩემთვისო რომ მითხრას ეგ რა არის ეგ მე არ ვთხოვ მადლიერება გამოხატოს მაგრამ ხო და მადლიერების გამოხატვა არის რომ შენ დაფასებულად გრძნობ თავს რაღაცებს ისეთ აკეთებს რაც შენ გაგფიქრებინებს რომ დაფასებულად მართლა არ მჭირდება მადლობები რომ მიხადოს ტიპ რაღაცა ეს არ მჭირდება მე უბრალოდ რასაც ვაკეთებ არ წავამაძახო რომ არ გაიკეთებია რეალურად ანუ დაინახე რას ვაკეთებ რა როგორც მე ვხედავ შენს სიკეთეს ეს ვაყების პრობლემაა ხო რა არა ანუ ემოჯები და რაღაცა და რაღაც ვიდეოს რო იღეს აუ რაღაცები ეს კულაპენის უნდა მივცე იმიტომ რომ აი პირადი სივრცის გამო და მე აი მადლიერების ამბავი მეც ძალიან ისმაგ ბენისა წავაგეს იქ ისე მიყურებდა ბიჭო თავიდან მეთქი რაღაცა არასწორად ხო არ გაიგო რაღაც მე დამაქენსელებს ახლა მე პირადი სივრცეს მე ანდროიდი არა ხო აი ანდროიდიც მე ძალიან მაკის მოხმარება ეფლის მოხმარება ბიჭო ეს გადაობით დავწერ მესამე იდეაში გადაობით დავწერ რა ამათი მგონია რომ აი გოგოებს უყვართ ხოლმე ძალიან ბევრ გოგოზე მინახავს რომ აი უკამათიათ არაფერზე რა და ეგ ძალიან მაღიზიანებს რომ არაფერზე კამათი მაღიზიანებს რა იმიტომ რომ ვიღაცებს უბრალოდ გასართობად კამათობენ და გასართობად კამათი ძალიან მაღიზიანებს რომ აი მუღამი მიეცეს ურთიერთობას და ეგეთ რაზე მაგრამ აუ კი რამდენი შემთხვევაა ჩემი აზრით აი კომუნიკაციის ამბავია რა თუ სწორი კომუნიკაციის მეთოდები არ გაქვთ ერთმანეთში წყვილს მე შეიძლება ეძებო მე მაგით ვერ кайფობ ან მე მუღამი ეკარგება ხო ის ურთიერთობას და ბეზრდება აი ეგ რო გჭირდება რომ არ მოგბეზდეს ურთიერთობა ჩემი აზრით არც უნდა იყოს ანუ ნეგატიური რაღაც რო გჭირდება რომ არ მოგბეზდეს აი რა მაგისთვის მაშინ არც უნდა იყოს კაი ბაბი შენ ხო კითხვები ქონა ჩვენთან ჩვენს გვაქვს შენთან კითხვები ჩვენ რა ბატონ ლევანს ვინც ზის კამერას უკან ბატონ ლევანს აქვს ჩვენთვის რა ქვია მაგ კითხვებს დილემები რა და დილემას რა გადაწყვეტილებას მიიღებ ეს რთულ მომენტში ოკეი თქვათ ხარ ექიმი მოხდა უბედური შემთხვევა დაშავებული კლინიკაში მოიყვანეს და საჭიროება გადაუდებელი ოპერაცია რომელიც გაკეთებას მხოლოდ შენ შეგიძლია თუმცა ოპერაციამდე იგებ რომ პაციენტი ავარიაში დაშავდა ავარია მან გამოიწვია და მოკლა შენთვის ძალიან ძვირფასი ადამიანი გადაარჩენ თუ არა მას ვაუ დავწერა უნდა აბასხი კი 3 2 1 ერთი მაგის დედაც
ჩემი საყვარელი ადამიანი მოკლა და სამსახურსაც კიდე ზემოდან. შენ ერთი ნიუანსი გამოგრჩა, რომ ხარ ექიმი. არ მაინტერესებს. და ექიმი თუ ხარ ხო. არ ხო, მაინტერესებს. ფიცი გაქვს დადებული ერთი და მეორე შეიძლება გამოიწვიოს, მაგრამ ძალით ხო არ დაეტაკა. ხო, განზრახო ხო არ ანუ ექნება. ინციდენტი რატო ქვია ინციდენტი? მისი ბრალი იყო მისი ბრალი ხო, მაგრამ განზრახო ხარ ქონა რომ აი უნდა დავეჯახო და დავაზიანო. და იმენა შენი არა, მაგრამ if you wanna be my lover, I think that's a friendship never. ხო, გოგო, ეხავსიბარ, მივდივარ მაკიატო და მაიმე. აი ეს გააკეთე. და მომიკლა შვილი. აი მაგოგუს. რა გოგო, ბიჭო, იქნებ ბიჭი იყო. მაგრამ მე შესექსისტო, დააკენსელე. დააკენსელე. ერთი თემაც არის რა, რომ შენი საყვარელი ახლა შენი შვილი თუ დააზარალა, ეგეთ დროს საერთოდ არ უნდა იყო ექიმი. ანუ შენი პასუხისმგებლობა უნდა მოიხსნა იმ ღამეს, გადააბარო სხვა ექიმს და შენს ოჯახის წევრს დაუდგე გვერდში. ეგეც არის. მაგიტო არ გავხდი ექიმი. Same. ბიჭო, უყურე, მე რა ვთქვა, ჩემთვის აი ერთი შვილი მყავს, წარმოიდგინე, ერთადერთი შვილი მყავს და მაგრამ მეორე ვარიანტია, რომ გადავარჩინო და თვალებში ჩავხედო. გადავარჩინო და მე მოვკლავ. Oh, rage. ხო. არა თქვი არა უშ. გადავარჩენ, ცული პასუხს. გადავარჩენ და მოვკლავ. წარმოიდგინეთ თქვენი მეუღლე დაავადდა საშინელი უყურნებელი სენით, რის გამოც გამოგზავნილ ტანჯვაშია და არაფერი შორის. ერთ დღეს ის გადაწყვეტს, რომ ჯობია მოხვდეს, რათა ამ ტანჯვას ბოლო მოუღოს. მაგრამ საქმე იმაშია, რომ მას თავად არ შეუძლია მის გაკეთება და ეს ეჭირება თქვენი დახმარება. ის გთხოვთ დაეხმაროთ თვითმკვლელობაში, როგორ მოიქცეთ. რამდენი ვართ? დამნიშნულებული. 35. აშვილები მყავს? კი. ახლა არ დამიწეროთ. 3? მოიცა? 2? 1? მე დავეხმარები თვითმკვლელობაში. დავაძინე. მე დავეხმარებ. დავაძინე მე ზაღლია, მაგრამ ხო, კი. აი მე იქიდან გამოვიდი, მე როგორ მენდომებოდა რა, მე რო ეგრე ვიყო, მე აი ჩემ დაძმებს ვეუბნები ხოლმე, სულ რა, მაგრამ აი მაგაზე რა გვილაპარაკია, აი ნათქვამი მაქვს, რომ მე თუ რამე ისეთი დამემართა, რომ აი ვეღარ ვაზრობ და უბრალოდ ვსუნთქავ და არ ვარსებობ ადამიანად და უბრალოდ ვსუნთქავ, ძალიან გთხოვთ დავაძინეთ და მე რადგან ეგ მინდა და მივიღებდი სხვა ადამიანისგან მაგ დახმარებას, მეც ანალოგიურად ჩემს საყვარელ ადამიანს მით უმეტეს. ხო, ანუ ჩვეულებრივად მეც ეგრე მივიზავ. ანუ რა აზრი აქვს? უნდა იტანჯოს რა, ვერც შენ შვილს მოუვლის. თავის თავსაც იმას იზავს, შენს ზევიდან დაგაწובה, თავის თავს ხო აი არ ვიცი, აზრი არ იქნება რა, მაგის სიცოცხლეს უკვე და ბავშვიც რო ყავდეს, როგორია, დედას უყურებს და დედა იტანჯება სულ. ხო. მე შვილები თუ ყავს, დავეხმარები. თუ არ ყავს, მასთან ერთად დავასრულებ სიცოცხლეს. რომანტიკული პასუხია. კი ბატონო, იმიტომ რომ ანუ თუ ცხოვრების აზრია ეგ ადამიანი, ხო ეგრე თქვი. და თუ ნამდვილი სიყვარულია, რავი, აზრი აღარ აქვს, იმიტომ რომ ის რო დააძინო, ყურე, ადამიანი თუ დააძინე, თელი ცხოვრება მის გეტყვი რატო? მისი სიკვდილი უნდა ატარო მთელი ცხოვრება, რომ შენის დააძინე და იმ ამ ტკივილით ცხოვრობ რა და შემედით ამ აქტივილით ცხოვრება ძალიან რთული იქნება. ეგრე მგონია. ნამდვილი რომანტიკოსის პასუხია. კი ბატონო. უფრო ედიტებზე ვიმუშავე, მაგრამ ეგრევე დაკლიფეთ მეთქი. აუ, TikTok-ზე ვიაქტიუროთ რა, მეგობრებო, ახოს ეს ნაწილი ამოუჭრათ რა. მაგრამ კიდია, ეგაა ჩემი გულწრფელი აზრი. ოღონდ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და არადროს. ანუ ვიცი როგორ ამბავია, ნებისმიერ დღე შეიძლება თქვან, რომ აი ახლა ამას წკაპ და უცებ შიცის წამალი გამოიგონოს, რომელიც აიცრებიო და არადროს არ დაგემართებაო რა. და ანუ არადროს არ უნდა ნებდა, ანუ შეიძლება ნებისმიერ დროს თქვან, რომ უი ლეიკემია იკუნება ერთი აბით. ხო. всё. იმიტომ კაი ბატონი. კაი. და მესამე. შენი საუკეთესო მეგობარი გეუბნება ამ შენთან აღიარებს, რომ თავის პარტნიორს უღალატა. თუმცა ის პარტნიორი შენი ძალიან ახლო მეგობარია და ამ დროს გასაკეთებ შენ. ეუბნები თუ არ ეუბნები. ანუ ჩაუშვებ თუ არ ჩაუშვებ. 1 2 3 ვათქმევინებ ან დავიშლევით. დავიბნევი და მეც უღალატ. რო? მე ვეთყვი რომ უთხრას, თუ არა და ვეთყვი რომ თუ არ ეთყვის, მე ვეთყვი და ხო, ეგა. ანუ ლოგიკური პასუხი ეგაა, მაგრამ მეც ახლა კლიპებზე ვიმუშავე მეგობრებო, დამკლიპეთ. მე ანუ ლოგიკური ეგაა, რომ აღიარებინო ორივე. ჯერ თვითონ თქვას, თუ არა და მაშინ მოლოდინი კონდეს, რომ მე ვეთყვი. ხო, აი ეგ თემაა, რომ ზუსტად შენად გაქვს, რომ ვათქმევინებ, ოღონდ ან დავიშლევით, მაქვს მეორე ვარიანტი. ანუ ულტიმატუმი იქნება, რომ ან უნდა უთხრა, ან მე შენთან ვეღარ ვიურთიერთებ რა. იმიტომ ის თუ გაპატიებს,
მაშინ ვიმეგობროთ რა, იმიტომ რომ მისი ისაა რა, იმიტომ რომ მას უღალატეთ არამე. მან თუ გაპატია, დებილია რომ გაპატია, მაგრამ კი ბატონო გაპატია მე რა უფლება მაქვს რა. ეგა. Makes sense. აი, ისევ ინგლისური brr. Makes sense. Why do you speak like that? ბაბი, ის მადლობა. კარგი პასუხები იყო. საღოლე. ისა, ბაბი, ყველაზე მეტად რომელი ქვეყანა გაგისწორდა სასწავლო? საერთოდ სათნოყოფი ვარ. არ ვიცი. ეგრე დავყოფ ევროპაში იტალია. მართლა? ძალიან მიყვარს. იტალიდან ვიდეო რა გიდეთ აბა? ჰა? იტალიდან ვიდეო არ გიდეთ? ეს სათნოყოფი ვიდეო კი არ გვიდა. ნახეჩ. როგორ? რამდენი ქვეყანაში ხარ აყოფ? აუ, არასოდეს არ დამითვლია სხვათა შორის. ჩემ იტალია ევროპაში და სამხრეთ აზიაში ძალიან გამისწორდა ტაილანდი. უგესენა ფულიანები არიან. მე მე რომ უნდა იშრომო. არა ხო მართალი მე. და სამხრეთ ამერიკაში კოლუმბია. აუცილებლად აი სამხრეთ ამერიკაში რომ მიდიოდე კიდე პირველ რიგში წავიდოდი კოლუმბიაში რა. კი ბატონო. აი ძალიან კაი ხალხია. ჰაუსპარტი მოარტყათ რა ერთხელ კოლუმბიაში. ბაბი, მადლობა რომ ვესტუმრე. ჰაუსპარტი არასოდეს მოგაწყო კოლუმბიაში. კარგი სტუმარი იყო, პირველი სტუმარი იყავი კაცნახევრის. დიახ, კაცნახევრის პირველი სტუმარი იყავი და მე ძალიან სულ მოხდა ჩავიფიქრე. ჩვენ ჩავიფიქრებთ აუცილებლად ჩავიფიქრე თქვენთვისაც. და თქვენც ჩავიფიქრეთ კომენტარებში სულ. მე ჩავიფიქრე კაკოსთვის რომ მილიონ გამომწერი გავიდეს. დიახ. სიცოცხლის მეც ბოლომდე გამომწერების მომატება ჩავიფიქრე ყველასთვის. ხო, ეს უყურებ, ეს შენ უნდა გაგაყანო թե ეს ბევრი ჩიფსები, ხორცი ჩიფსი არ არის. შენს გასუქებაზე ზრუნ. კი ბატონო, ხორცი ჩიფსი არ არის. ესე ჩიფსები უნდა გაგაყანო შენ. მადლობა. რო ჭამოდა თუ არა შენს ძმებს მიეცი არა პრობლემა, ეგ ტარხუნა. აჯიკა და კლასიკი. ყველი არ ჩავდე და ისიც რა ქვია, ხორციც. და მაყურებელთან მექნება ესეთი რამ. ეს არის 6 ცალი ჩიფსი. სამი სხვადასხვა გემო, 12 ჩიფსი თამაშდება თითო მაყურებელზე. შემდეგ გადაცემაში 5 მაყურებლის დილემას ამოვარჩევთ კომენტარებიდან. 5-ვე მაყურებელს გადაცემა 12 ჩიფსი, ანუ ყველა გემო, რომელიც გავუხარდება, არაა პრობლემა, რომელსაც პირადად ჩვენ გადავსვით, აქ მოვხვალთ, გადმოგცემთ, ან მე მოგიტან სადმე არაა პრობლემა თბილისში. ამიტომ მიაქტიურეთ კომენტარებში, დაწერით დილემები და ის ადამიანები, რომლებიც დილემებსაც ამოუარჩევთ, წავიკითხავთ მათ კომენტარსაც, ავტორსაც წავიკითხავთ, ამოანათებთ და გადავსვით თან ჩიფსებს. ამიტომ იაქტიურეთ კომენტარებში, დაგვალაიქეთ, მოგვეცით რჩევები, რა გაგიწოლებათ, რა არ გაგიწოლებათ, დაგვიწერთ რომ ეს ბაბი რამ მოგაყვანინათო, არ ჯობდაო, კაკო მოგიყვანათო, მაგრამ რა არ ჯობდა, მეგობრებო, იმიტომ რომ კაკო ყველგან დაეთრევა და ჩვენ გვინდოდა ბაბი, იმიტომ რომ ბაბი მე ძალიან მიყვარს. იმიტომ რომ სლეიპნირია. თუ კი არა, სლეიქვინი.